ილამშვიდობისა დღეს 12 მაისია, ხუთშაბათი თქვენ ერთულონების გილას უყურებთ გეგინემ სიწვერიძესთან და ელისაბედ აბულაძესთან ერთად. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს. დღეს ვზეიმობთ ღვთისმშობლისადმი საქართველოს წილხდომილობის დღესასწაულს და ასევე წმინდა ანდრია მოციქულის საქართველოში შემოგზანების დღეს. გილოცავთ ყველას და გისურვებთ ღვთისმშობლის შემწეობას, შეგეწიოთ ყველას წმინდა ანდრია მოციქული. ილამშვიდობისა, მეც მოგესალმებით და მოგილოცავთ რა თქმა უნდა დღევანდელ დღეს. ბედნიერ დღეს გისურვებთ, რა თქმა უნდა, და გადაწყობთ გადაცემის ანონსს, თუმცა გადაცემის ანონსამდე უნდა ვნახოთ საეკლესიო კალენდარი. საეკლესიო კალენდრის შემდეგ დავუნდებით პირდაპირ ეთერში. თორმეტ მაისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა დიდებულსა და ყოვლადქებულ მოციქულს ანდრია პირველწოდებულს. დუდიკვაცსა და პაპაჩი ქრისტიანობისთვის მუსლიმთაგან წამებულ ლაზებს, ცხრა კვიზიკელ მოწამეს, ღირს მემნო საკვირველთმოქმედს, წმინდა მოწამეებს, დიოდორე და როდოპიანე დიაკონებს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. დავრუნდით ეთერში და გაგაცნობთ გადაცემის ანონს. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხდომილობის დღესასწაულისა და წმინდა ანდრია პირველწოდებულის შესახებ ვისაუბრებთ გადაცემის პირველ სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარი იქნება საერთმეზე მდებარე წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი იაკობ მუჯირი. დღეს ასევე გვესტუმრება ლოტბარი რეგენტი ბატონი რევაზ შანიძე, რომელიც ასევე ხელმძღვანელობს ბურჯი მონასტრის მგალობელთა გუნდს. გუნდის წევრებთან ერთად იქნება დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი ბატონი რევაზი და რამდენიმე საგალობელს შემოგთავაზებ დღევანდელ დღესასწაულთან დაკავშირებით. 13 მაისს ელენე ახვლედიანის სახელობის ბავშვთა სურათების გალერეაში გამართება 10 წლის მხატვრის ანა ზოიძის ნახატების გამოფენა, რომელიც არის საქველმოქმედო შინაარსის ექსპოზიციის შესახებ. ანა ზოიძე და მისი პედაგოგი მზიაქალა ბერძენიშვილი იქნებიან ისაუბრებენ ჩვენ გადაცემის სტუდიაში. დღეს ასევე ვისაუბრებთ საქართველოს სტუდენტთა მე-15 საერთაშორისო კონფერენციის შესახებ. კონფერენცია 11 მაისს გაიხსნა, ხოლო 18 მაისს მონაწილეებს სიგელები გადაეცემათ. თემაზე სასაუბროდ სტუდიაში მოიწვიეთ შოთა რუსთაველის სახელობის კინოსა და თეატრის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ნატო გენგიური. ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი თია ბურჭულაძე იქნება ჩვენი გადაცემის დასკვნით ნაწილში სტუმარი. ვისაუბრებთ მეტყველების კულტურის საკითხებს. ასეთი იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ვფიქრობ, რომ საინტერესო გამოგვივა. ახლა ამიდის პროგნოზის დროა ჩვენს გადაცემაში. შევიტყოთ, როგორი ამიდი გველოდება თბილისსა და სრულიად საქართველოში და დაუბრუნდებით მამა იაკობთან ერთად დაგველოდეთ. დავით ეთერში მოძღვართან ერთად საერთმეზე მდებარე წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი იაკობ მუჯირი არის ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. მოგძახეთ. ილამშვიდობისა მამა იაკობ. ილამშვიდობისა. დავალდაესწარი. დავალდაესწარი. დიდი მადლობა. წმინდა მოციქული ანდრია. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ყოლა წმინდა ღვთისმშობლის წილხდომილობის შესახებ უნდა ვისაუბროთ დღეს და ასევე წმინდა ანდრია პირველწოდებულის შესახებაც. გავახსენოთ, შევახსენოთ მაყურებელს ის ისტორია, საიდანაც იწყება ღვთისმშობლის წილხდომილობის შესახებ. მნიშვნელობა მისი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე იმის აღნიშვნა, თუ როგორ მოხდა ანდრია მოციქულის დამოწაფება, როგორ გახდა პირველწოდებული და როგორ იყო ეს ყოველივე სახარებისეული სწავლების თანახმად. ანდრია მოციქული არის უმცროსი ძმა პეტრე მოციქულისა. და აქედან გამომდინარე
ჩნდება კითხვა, როგორ ხდება პეტრე მოციქული თავთან მოციქული, როდესაც პირველ წოდებული არის ანდრია მოციქული. Და ძალიან საინტერესოა ის, რომ მართალია იგი პირველ წოდებულია, მაგრამ ძმას უთმობს გზას. უთმობს ერთი მოტივაციით, ეს არის განმარტების თანახმად, ის რომ უფროსია და სემიტურ წიაღში, ანუ ისრაელიანთა წიაღში ყოველთვის უფროს ძმას მემკვიდრეობა და უპირატესობა ენიჭება. ეს ტრადიციის განმარტება ამგვარი და ტრადიციის მოტივაცია შეიძლება ითქვას. და მეორე, მას აქვს სიმდაბლე, არა აქვს ამბიცია იმისა, რომ იყოს პირველი, და აქვს სიმდაბლე. ყოველთვის ანდრია მოციქული ისეთ, ასე ვთქვათ, მონაკვეთებში ჩნდება სახარების ეული თხრობის დროს, რომ ეს ყოველთვის საგულისხმოა. პირველი ის, რომ მან დაუთმო მის ძმას, როგორც უკვე ვთქვით, და არ ჰქონდა რაღაც ისეთი ამბიციები, რომ პირველ წოდებული იყო. და მეორე, ეს განაპირობა იმან, რომ ყოველთვის არამარტო მისი ძმის, არამედ სხვათა მიმყვანებელია უფალთან ანდრია მოციქული, თუ ჩვენ სახარების ეულსწავლებას დავაკვირდებით. გარდა ამისა, ანდრია მოციქული არის ის ადამიანი, რომელიც ხუთი პურით 5000-ის განწყებას წინ უძღვის თხრობის მიხედვით. და როდესაც დასაპურებელია ერი, სწორედ ანდრია მოციქულია ის ადამიანი, რომელსაც მიყავს ყრმა, ანუ ბავშვი ქრისტესთან, და ეუბნება, რომ არის აქ ერთ-ერთი ბავშვი, რომელსაც აქვს ხუთი პური და ორი თევზი. მას აქვს სხვა მრავალი ნიჭი, რომლითაც გამოირჩევა ყოველთვის, და ძალიან ბევრი ადამიანი მიყავს. ასევე სახარებაში არის ნახსენები, რომ ბერძენი ადამიანები არიან მსურველნი ქრისტეს ხილვისა, და აქედან გამდინარე ანდრია მათ ეხმარება ამ ყოველივეში და უფალთან მიყავს ისინ. აი ეს ნიჭები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც მისი ცხოვრების თანახმად ჩვენ ყველამ ვიცით. მისი ცხოვრების წესი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე არის ნახსენები, რომ პეტრე მოციქული არის დაოჯახებული მარკოზის სახარებაში და სხვა მრავალ სინოპტიკურ სახარებაში არის ნახსენები ამასთან დაკავშირებით, რომ უფალმა განკურნა კიდევაც შაბათ დღეს სინაგოგიდან გამოსულმა პეტრე სიდედრი, რომელიც იყო შეპყრობილი მხურვალებით, აღდგა და მსახურებდა მას, ანუ განიკურნა და მადლიერება გამოხატა როგორც დიასახლისმა და უმასპინძლა ქრისტეს და მის მოციქულებს. აი ეს გარემოება გვაფიქრებს ანდრია პირველწოდებულთან მიმართებაში, რატომ არის იგი დაუოჯახებელი ამასთან დაკავშირებით და რატომ დარჩა ასეთად ცხოვრების ბოლომდე. ამასთან დაკავშირებითაც არის მრავალი მოსაზრებები და განმარტება არის მნიშვნელოვანი. პირველი ის, რომ მიაჩნდათ, როგორც იოანე ნათლისმცემლის მოწაფე იყო მისი მოძღვრის გზის გამგრძელებელი, ასე ვთქვათ, და მან იტვირთა უქორწინებლობის სათნოებამ და აქედან გამომდინარე იყო უქორწინებელი. მაგრამ გარდა ამ მოსაზრების არის პრაქტიკული მხარე. ანდრია პირველწოდებული არის მეთევზე, და მეთევზე ადამიანი არის დამოკიდებული გარემო პირობებზე, თევზჭერაზე, და არ აქვს მას სტაბილური შემოსავალი. აქედან გამომდინარე ის ხელმოკლეობის გამო, ისევ როგორც სხვა ბევრი მეთევზე, ვერ აძლევს თავს უფლებას, რომ შექმნას ოჯახი. აი ესეც ერთ-ერთი მოსაზრება, პრაქტიკული მხარე იმისა, რომ რატომ ვერ დაოჯახდა იგი, თუ არ დაოჯახდა დაუშვათ სჯულის აღსრულების მოტივაციით. იოანე ნათლისმცემელი, როგორც უკვე ვთქვით, არის მოძღვარი ანდრია პირველწოდებულისა იქამდე, ვიდრე იგი შეუდგებოდა ქრისტეს მის ძმასთან ერთად. და როდის ხდება მისი დამოწაფება, ანუ პირველად მოწოდება ქრისტეს მიერ ანდრია მოციქულისა? არის ერთგვარი თხრობა, და ამის შემდეგ იოანე ღვთისმეტყველი პირველი თავის მეორე ნახევარში ამბობს: ხვალისა დღე, ანუ მეორე დღეს, იდგა იოანე და მისი ორი მოწაფე, რა თქმა უნდა ანდრია მოციქული მათ შორის, იხილა ქრისტე და თქვა, რომ ის არის ჭეშმარიტა ტარიგი ღმრთისა. აი ეს არის დამოწმება მათი პირველი მოძღვრის მიერ, რომელიც არის, რა თქმა უნდა, უკიდეგანო სიმდაბლის მაჩვენებელი. და აი ის, რომ ანდრია პირველწოდებული არის პირველწოდებული და ყველაფერს თმობს, არის ასევე დამსახურება იოანე ნათლისმცემლისა, მისი, ასე ვთქვათ, პირველი მოძღვრისა. და რატომ? იმიტომ, რომ ის არის გზის განმზადებელი უფლის მოღვაწეობის დაწყებამდე
სანამ უფალი განკაცდება, განუმზადებს სულიერად გზას უფალს და ამას პირდაპირ მნიშვნელობითაც ამბობს გამზადენით გზანი უფლისანი და წრფელყვენით ალაგნი მისნი და რას ამბობს მოღვაწეობის ბოლოს, რომ მე განუმზადე გზა მესიას, მე რაღაცას მივაღწიე, მე რაღაც ნაყოფი მაქვს, მე ჩემი მოწაფეები, ასე ვთქვათ, გადაულოცე ქრისტეს. ამას ამბობს? არა, ამბობს ამგვარ სიტყვებს, რომ სიძის მეგობარს უხარია მისი მეგობრის სიხარულით. მის და ჯერარს, როგორც უფალი ამბობს, მის და ჯერარს აღორძინებად, ხოლო ჩემ და მოკლებად. ანუ ქრისტე განკაცდა და მას უნდა დაემოწაფოს მთელი ერი. მისგან უნდა ეოწყო სახარებისეული სწავლება. ხოლო მე ჩემი ფუნქცია შევასრულე, ხოლო ჩემ და ჯერარს მოკლებად ნიშნავს ამას. მე განუზადე მისი გზები და რა თქმა უნდა ამაზე მეტი მე არაფერი აღარ უნდა აღმესრულებინა და ჩემი ფუნქცია დასრულებულია, ფაქტიურად ამას ამბობს. აი ეს არის ძალიან დიდი მაგალითი ყოველი სასულიერო პირისათვის, ჩვენთვის. იმიტომ რომ ჩვენ ასევე უნდა ვიყოთ უფლის გზის განმზადებელნი ჩვენ სამრევლოებში. არ უნდა იყოს მოძღვარდამოკიდებული ადამიანი მოძღვართან ურთიერთობის დროს პირიქით, მის და ჯერარს აღორძინებად, ხოლო ჩემ და მოკლებად, რასაც ნათლისმცემელი ამბობს. ეს არის მთავარი და მნიშვნელოვანი დოქტრინა, შეიძლება ითქვას, სამოძღვრო ღვთისმეტყველებისა, როდესაც ჩვენ თავარია ქრისტესთან მივიყვანოთ უფალი. როგორც უწმინდესმა თქვა ჩვენ და დაარიგა სასულიერო პირები ერთ-ერთი შეხვედრის დროს, ჩვენ საკუთარ თავთან კი არ უნდა მივიყვანოთ ადამიანები და კი არ უნდა დავაკავშიროთ მათი ცხოვრება ჩვენ სამოძღვრო მოქმედებასთან, არამედ ქრისტესთან უნდა მივიყვანოთ. ამიტომ აი ეს ყველაფერი დაკავშირებულია ნათლისმცემელთან, ანდრია პირველწოდებულთან და როგორც უკვე ვთქვით, მისგან იმემკვიდრება მან ყოველივე ეს. მამა იაკობ, დღეს როგორც ვიცით, საქართველოში შემობრძანებას აღნიშნავს წმინდა ანდრია მოციქული, ძალიან დიდი დღეა დღეს და ჩვენ ვიცით, რომ ზემო აჭარიდან შემობრძანდა საქართველოში, ამიტომ განსაკუთრებული ზეიმი სწორედ მთელ საქართველოშია, მაგრამ ასევე ზემო აჭარაში, სადაც ანდრიაობასთან დაკავშირებით ხულოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძარში აწყურის ღვთისმშობლის ხატს მიაბრძანებენ არქიმანდრიტი იოანე მჭედლიშვილი ახლავს ხატს შორის ხატს და იქ მომლოცველებს ექნებათ საშუალება, რომ მოილოცონ ეს სიწმინდე. აი მინდა გკითხოთ უშუალოდ საქართველოსთან მიმართება წმინდა ანდრია მოციქულის. მისი მარშრუტის შესახებ რა ვიცით? რა ვიცით, საი და რა წყაროებით დასტურდება, რომ წმინდა ანდრია მოციქულმა ასევე სხვა მოციქულებმა იქადაგეს საქართველოში და რატომ არის ეს ძალიან დიდი ეროვნული დღესასწაული ჩვენთვის დღევანდელი დღე? ძალიან საინტერესო კითხვა. ანდრია პირველწოდებული შემოდის, რა თქმა უნდა, აჭარაში, შემოდის კონსტანტინოპოლიდან. იქამდე სკვითთა შორისაც იქადაგა მან, როგორც ისტორიული წყაროები ჩვენ გვამცნობენ. მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ სხვა ისტორიული წყაროები ამბობს იმას, რომ აჭარის შემდეგ მან გააგრძელა გზა საქართველოში მოღვაწეობის დროს და აი ეს გზა უკავშირდება სვანეთსაც და ოსეთსაც. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უმეტესწილად უფრო აჭარა არის ნახსენები. რა შეეხება აი ამ ხატის შემობრძანებას, როდესაც იგი ქადაგებს ქრისტეს და მისი მქადაგებლობა არის ძალიან გამორჩეული, არა მარტო ჩვენთან, არამედ ყველგან აბსოლუტურად და ნახსენებია ის, რომ ის რამოდენიმე დღის მანძილზე ცხოვრების ბოლოს იყო ჯვარზე დამოკიდებული. ოღონდ ეს დამოკიდებული ძველქართულად ჩამოკიდებული. რას ნიშნავს ეს სიტყვები? განსხვავებით უფლისაგან იგი არ იყო მილურსმნული, არამედ იყო მიბმული. და რასაც ქვია ანდრია პირველწოდებულის ჯვარი, ანუ სხვა ფორმის ჯვარი, რომელიც უფრო იქს წააგავს, ეს უფრო ტრადიციული ზეპირსიტყვიერი გარდამოცემით დასტურდება და არა პირდაპირი წყაროები და უფრო დასავლური, ასე ვთქვა, ტრადიციები ამოწმებენ ამას. სინამდვილეში ანდრია პირველწოდებული ჩვეულებრივ ჯვარზე იქნა, ჯვარცმული, ოღონდ თოკით იყო იგი დაბმული ჯვარზე და აქედან გამომდინარე მას სიცოცხლე უფრო გაუხანგრძლივდა და 2-3 დღის მანძილზე ქადაგებდა იგი ჯვრიდან, ასე ვთქვა. და ძალიან ბევრი ადამიანი, 2000-მდე ადამიანი ისტორიული წყაროების თანახმად და გარდამოცემის თანახმად არის მოქცეული მის მიერ. ასეთი ადამიანი, როდესაც სიცოცხლის ბოლოს ქადაგებს ამგვარი მასშტაბურობით, ბუნებრივია მოღვაწეობის პირველ ნახევარში იგი, როდესაც აჭარაში შემოდის, ანუ საქართველოში, უფრო მეტი ძალით ქადაგებდა და უფრო მეტი სიხარული და მახარებლური
სული თან ახლდა ყოველი ამას გულისხმობ ენერგიის თვალსაზრისით, როდესაც უფრო ახალგაზრდა იყო, უფრო მეტად შეეძლო ყოველივე ეს. ამიტომ აი ეს პირველი დიოცეზები, რომელიც ანდრია პირველწოდებულის მიერ იქნა დაარსებული დასავლეთ საქართველოში, არა მარტო აჭარაში, არამედ ზოგადად კოლხიდაში, ასევე როგორც უკვე ვთქვით, სვანეთში, აღმოსავლეთ საქართველოში, იყო ის ციტადელი, რომლითაც ჩვენ ასე ვთქვათ, დავემკვიდრეთ ქრისტიანულ სწავლებაში. Да, ვიცით რომ სხვა მრავალი მოძმე ეკლესია გარდამოცემას ეყრდნობა, რომელიც ზეპირსიტყვიერია და ისტორიული მტკიცებულება ნაკლებად ამყარებს აი ამ თხრობას, რომ დაუშვათ ანდრია პირველწოდებულმა იქ იქადაგა. ყველა წყარო, არა მარტო ქართული, არამედ ყველა იმდროინდელი თანადროული წყაროები ადასტურებენ მის მოღვაწეობას საქართველოში, არა მარტო მის მოღვაწეობას, არამედ მატათა მოციქულის მოღვაწეობას და სხვა მოციქულებისა. არის ერთ-ერთი მოსაზრება, რომ მარკოზ მახარებელმაც იქადაგა დასავლეთ საქართველოში, კერძოდ აჭარაში, და ბევრი შეხედულება არსებობს, მაგრამ ისტორიულად რაც მტკიცდება და რაც უცილობელი, ასე ვთქვათ, ეს არის ის, რომ აჭარიდან იწყება ჩვენი განათლება, განმანათლებლური მოღვაწეობა ანდრია მოციქულისა, და ქადაგებასთან ახლავს ხატის შემობრძანება, როგორც ჩვენ ვთქვით, აწყურის ღვთისმშობლის ხატი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებული დამოკიდებულება ყველა მოციქულს ჰქონდა ღვთისმშობლისადმი, როგორც დედისადმი, და ის სიტყვები, რომელიც უფალმა წარმოთქვა ამაღლების დროს, ამაღლების წინ, არა დაგიტევნე თქვენ ობლად, მათ წამდათ ამისია. და მოგივლინოთ თქვენ სხვა იგინუგეშინის მცემელი შემდგომად არამრავალთა დღეთა, აი ეს სიტყვები მიანიშნებს იმას, რომ მათზე გარდამოვიდო და სულიწმინდის მადლი, და გარდამოვიდა კიდევაც. და აი ამ სულიწმინდის მადლის გარდამოსვლის შემდეგ ისინი იწყებენ მოღვაწეობას, და ანუ სულიერი და მადლისმიერი თვალსაზრისით და არანაირი ნაკლულოვანი მდგომარეობა არცერთ მოციქულს არ ჰქონია, მაგრამ მათ ჭირდებოდათ ადამიანური ნუგეში. და აქედან გამომდინარე, მათ როგორც ყველა შვილთან იყო მათი დედა ღვთისმშობლის ხატის სახით. ამიტომ ძალიან ბევრ მოციქულს გარდამოცემის თანახმად თან ჰქონდა ყოველთვის ღვთისმშობლის ხატი და რა თქმა უნდა მაცხოვრის ხატი. აი ამას უკავშირდება ყოველივე ეს, რაც ჩვენ ღვთისმშობლის მიმართ ჩვენ ქვეყანას განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს, და ეს ბუნებრივია, ეს ლოგიკურია, იმიტომ რომ ღვთისმშობლის არის ეს ქვეყანა, ღვთისმშობლის წილხდომილია. და მაგრამ აი ამასთან დაკავშირებით ძალიან სკეპტიკოსები, რომლებიც ცოტა ისე შეკითხვებს სვამენ, ზოგი ცოტა ირონიულსაც, აი ამასთან დაკავშირებითაც ვიცით, რომ არსებობს წყაროები, რომელიც ადასტურებს საქართველოს ღვთისმშობლის მიწილხდომილობას, და ასევე მინდა კითხო დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე, ის რომ დაწესდა აი ეს დღე, რასაც დღეს აღნიშნავთ, ამავდროულად არის უქმე, ეს არის არა მხოლოდ რელიგიური მნიშვნელობის, არამედ ეროვნული მნიშვნელობის ძალიან დიდი დღესასწაულიც, რომელსაც ბოლო რამდენიმე წელია ვზეიმობთ. ეს რომ სახუმარო თემაა, თუნდაც ხელისუფლების დასტური და ეს უქმე დღეს, ამაზე მეტყველებს ეს, რომ უბრალოდ რაღაც ხალხური და ფოლკლორული შეხედულება ყოფილიყო, ასეთი გადაწყვეტილება არ იქნებოდა მიღებული, ეს ძალიან მარტივად რომ ვთქვა. რა შეეხება აი ამ დღის მნიშვნელოვნებას, ეს არის ჩვენი მოქცევის დასაბამი. პირველწოდებული მოციქული შემოდის საქართველოში უფლის ამაღლების შემდეგ და გვახარებს ქრისტეს სწავლებას. ამაზე დიდი რა უნდა იყოს, ვისაც ესმის სულიერი ცხოვრების და მადლმოსილების მნიშვნელოვნება და მხოლოდ და მხოლოდ რაღაც პრიმიტიული რელიგიური შეხედულებებით არ ხელმძღვანელობს, ყველა ადამიანი იაზრებს ამ დღის მნიშვნელოვნებას და დიდებულებას. მე მაინც მინდა დაუბრუნდა იმ მოქცევის ეპიზოდს, ყველაფერი ისე სრულად ვერ ვთქვი, იმიტომ რომ რაღაც სხვა კითხვაზე გადავედით. რა შეეხება ანდრია მოციქულის უშუალო დამოწაფებას, ეს არის ძალიან საინტერესო ეპიზოდი, შეიძლება ითქვას სახარებიდან, როდესაც, როგორც უკვე ვთქვით, ამოწმებს ქრისტეს შესახებ იოანე ნათლისმცემელი, რომ ის არის ჭეშმარი ტარი ღმრთისა, და აი ამის შემდეგ და მისდევდეს მას მოწაფენი, აი ეს სიტყვები ანახსენებ, ანუ უბრალოდ კი არ მიყვებიან, აი ამ სიტყვების გაგონების და დამოწმების შემდეგ ისინი მისდევენ ქრისტეს. და ქრისტე მოექცა მათ, ანუ მოუბრუნდა და ეკითხება, რას აეძიებთ და ანუ რა გსურთ, რა გნებავთ, და ისინი ამბობენ ამგვარ სიტყვებს: რაბი, სადა იყოფი? ანუ მოძღვარო, სად ცხოვრობ, სად მკვიდროფ? ქრისტეს პასუხია: მოვედ და იხილე. აი ეს დიალოგი არის ძალიან მნიშვნელოვანი. უშუალოდ შენ მე შემომიდეგ, ანდრია პირველწოდებულს არ სმენია უფლისაგან,
ანუ შენ მე გამომყევი და თამე მოწაფე. არამედ მისგან არის ხსენებული სიტყვები: მოდი და ნახე თუ სად ცხოვრობ მე და იმ ღამეს დაადგენ, როგორც მახარებელი ამბობს იოანე ღვთისმეტყველთანაც არის ნახსენები ამის შესახებ, ქრისტეს თანა და აი ეს არის საკმარისი იმისათვის, რომ ისინი დაემოწაფონ ქრისტეს. ამის შემდეგ უკვე ასევე იოანე სახარების პირველი თავის მეორე ნაწილში ახსენებული, რომ ანდრია რა თქმა უნდა დაემოწაფა, ასევე მისი უფროსი ძმა პეტრე. შემდეგ ისინი მიდიან ფილიპესთან, ფილიპეს მოყავს ნათანაელი უფალთან. ესე ძალიან საინტერესოა, როდესაც ფილიპესთან მიდის, უბრალოდ ფილიპე მიდის ნათანაელთან და ეუბნება, რომ ვიპოვეთ მესია. ესეც ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი სიტყვებია, მოქცევის ტოლფასის სიტყვებია ეს. როდესაც საუკუნების მანძილზე კაცობრიობა პირველშესოდების შემდეგ ელის ქრისტეს განკაცებას, ანუ მესიას, და ერთ მშვენიერ დღეს მოდის ერთი ადამიანი მეორე ადამიანთან და ეუბნება, რომ ჩვენ ვიპოვეთ იგი, ჩვენ უკვე დავმოწაფეთ მას. რა თქმა უნდა, ფილიპესსა და ნათანაელის დიალოგი აბსოლუტურად ლოგიკურია, როდესაც იგი პირდაპირ მნიშვნელობით ასე ადვილად ვერ იღებს ნაზარეთით შესაძლებელ არსა კეთილისა რა ისამე ყოფა და არის მისი პასუხი, ანუ აი ამ უკიდურესი პროვინციიდან შეიძლება წარმომდგარიყო მესია? და არც ის არ ამტკიცებს. აი ეს არის ჩვენი ერთ-ერთი სამოძღვრებელი მაგალითი, როდესაც ჩვენ თუნდაც ღვთისმშობლის წილხვედრობა, თუნდაც ის, რომ ანდრია პირველწოდებულმა იქადაგა და ძალიან ბევრი სხვა საღვთისმეტყველო საკითხი თუ ტრადიციული თუ ისტორიული საკითხი არ უნდა ვამტკიცოთ. ჩვენ უნდა ვთქვათ: მოდი და ნახეთ, რაც მოციქულმა უთხრა მეორე მოციქულს, მოვე და იხილე. და თუ მას სურვილი აქვს, იხილავს და თუ კი იხილავს, იგი დარწმუნდება და სარწმუნოებრად გამტკიცდება. იმიტომ რომ მტკიცება დაცემული ბუნებიდან გამომდინარე, მტკიცებითი ფორმა არის უპერსპექტივო. იმიტომ რომ როდესაც მე ვიღაცას უდასტურებ, უმტკიცებ და შემდეგ ეს დასტურდება, მისი დაცემული ბუნება და პატივმოყვარეობა მერე არაძლევს საშუალებას, რომ აღიაროს, რომ იგი ცდებოდა დაუშვათ ორი დღის უკან, ორი თვის უკან, ორი წლის უკან. აი ეს არაძლევს მას საშუალებას. ამიტომ ყველაზე დიდი მტკიცება ალბათ ის არის, რომ ჩვენ კიდევ არსებობთ. ეს ქვეყანა რომ კიდევ არსებობს, ეს არის ძალიან იმის მტკიცებულება, სწორედ რომ ღვთისმშობელი იფარავს და უფალი იფარავს. ჩვენი ისტორია, ჩვენი ქვეყნის ისტორია, ჩვენი სარწმუნოებრივი ისტორია არის ამის მტკიცებულება. და როდესაც, როგორც უკვე თქვით, ეკითხება შესაძლებელია თუ არა ნაზარეთით, ანუ უკიდურესი პროვინციით რაიმე კეთილის ხილვა, მით უმეტეს მესიის განკაცება, როგორც უკვე თქვით, მოვე და იხილე ამას. რატომ არის მნიშვნელოვანი მესიის განკაცება? მესიის განკაცება იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ძალიან ბევრი არასწორი შეხედულებაც კი იყო და ანუ ჭორები არსებობდა მესიასთან დაკავშირებით, რომ იგი გამოიხსნა რომის იმპერიისაგან ისრაელერს, რომ დაუშვათ იგი იქნებოდა პოლიტიკური მართველი და მეფე ხორციელი მნიშვნელობით და არასულიერი მნიშვნელობით. ამიტომ აი ამ მითქმა მოთქმას აქვს ძალიან დიდი და ღრმა საფუძველი. როდესაც 60-ის მიღმა პირველშესოდების შემდეგ რჩება ევა, მას ესმის მანუგეშებელი სიტყვები უშუალოდ უფლისაგან, რომ თესლი დედაკაცისა დაძრგუნავს თავსა გველისასა. ესე იგი, ქალწულისაგან შობილი მესია ქრისტე დაძრგუნავს გველის, ანუ ეშმაკის თავს და მის მეუფებას დაამხობს და დაამარცხებს. აი ეს მოლოდინი არის სულიერი მოლოდინი. ეს მოლოდინი უკავშირდება მესიის განკაცებას და ამიტომაც იყო ეს მნიშვნელოვანი. მამაიერო, აი ვისაც მეტი აქვს, მეტი მოეთხოვება, ვიცით ხომ? რა პასუხისმგებლობა გვაქვს ქართველებს, ოდესაც ვიცით, რომ ღვთისმშობლის წილხლომილი ქვეყანა ვართ? ძალიან კარგი კითხვა. თანამდებობა გულისხმობს პასუხისმგებლობას. ჩვენ ვართ თანამდები, ანუ მოვალენი ღვთის წინაშე, რომ შესაბამისი ნაყოფი გქონდეს ჩვენ. ჩვენ ვიცით იოველ წინასწარმეტყველის წინასწარმეტყველება, თუ როგორი მამობრივი მზრუნველობა და პედაგოგიური შეგონება არის ისრაელი ერის მიმართ გაჟღერებული აი ამ სიტყვებში. და აი ეს არ შეიძლება, რომ რაღაცა კონკრეტულ ერს მივაკუთვნოთ ჩვენ. უფალი ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რომ საქართველოსაც ეუბნება ამას და რასეუბნება, რომ ესე იგი დაგწინდავ, ანუ დაგნიშნავ სამართლით და სიმართლით. ნახეთ, აი ქორწინების ერთგვარი სახე სიმბოლოა შემოღებული აი ამ სახისმეტყველებით მეტყველებაში. უფალი მეტყველებს სახისმეტყველებითად ისრაელერთან და როდესაც ერი ეურჩება მას, როდესაც ივიწყებს, რომ მისი შვილია, როდესაც ივიწყებს, რომ ის მამა,
რომელიც ყოვლადძლიერია, ყოვლადძლიერი ხელის აღმყრობელია, ყველა განსასწრების დროს, იმიტომ რომ როდესაც ისრაელი ერი იმარჯვებდა ბრძოლებში და ქართველი ერიც იყო ამგვარი ისტორიის თანაზი არის, ამ ისტორიას იზიარებდა შეიძლება ითქვას, როდესაც ჩვენ დიდგორი, ბასიანი და სხვა მრავალი ომი მოვიგეთ უფლის შეწევნით, ეს ყოველთვის იყო ღვთის ხელი ჩვენ ერზე და ღვთის წყალობა. და ისრაელი ერი რას ამბობს ასეთი გამარჯვებების შემდეგ, რომ უფალი არის ადონაი ნისი, ანუ უფალი როგორც ალამი, საბრძოლო ალამი მიგვიზღოდა ჩვენ ბრძოლების წინ და დრგუნავდა ჩვენი მტრების ქეცს და ძლიერებას მომადლებდა ჩვენ ერს. ამიტომაც აი ეს ადონაი ნისი, ელ-შადაი, ანუ ყოვლადძლიერი ღმერთი, ცაბაოთ უფალი არის გამოცდილებით გაცნობილი ღმერთი, საღვთო ძალმოსილების გამოვლენა არის განმაპირობებელი ერის მხრიდან იმისა, რომ უფალი შეიმეცნოს მისი ძალმოსილება და მისი მადლმოსილება. მაგრამ იყო ისრაელი ერის და ასევე საქართველოს ცხოვრებაში აი ესეთი ბნელი პერიოდი, როდესაც ჩვენ ამას ვივიწყებდი და ისრაელი ერიც ივიწყებდა ამას. და უფალი ამ დროს რასეუბნება? შეგიყვან უდაბნოს ვიწროებში, რომ გულითადად გელაპარაკო. ანუ განსაცდელი მოიწევა შენზე და აი ეს განსაცდელი იქნება გარემო პირობა იმისა, რომ იქ მაინც მომისმინო და ჩემი სიტყვა გულისხმიერად მოისმინო შენ, ჩემო შვილო. აი მრავალი წინასწარმეტყველი ამბობს ამგვარ სიტყვებს, მეორდება სხვადასხვა წინასწარმეტყველთან, ვიდრე მდის უგულისხმოვე ხარ ძეო კაცისაო, ძველ ქართულად ამგვარად ითარგმნება. და ეს არის იდიომა, ანუ სიტყვათა თამაში შეიძლება ითქვას, ძეო კაცისაო, რომელიც ებრაელი ხალხისათვის დამახასიათებელია, ანუ მათი ენის თავისებურებაა ეს. სინამდვილეში ეს ნიშნავს ჩვეულებრივად ადამიანო, ადამიანო როდის გამოფხიზდები. ანუ ისევე როგორც კონკრეტულ პიროვნებას პირველ შეცოდების შემდეგ უფალი ადამს მიმართავს ადამსად ხარ, ეს შეიძლება განვაზოგადოთ და ერებსაც ასე მიმართავს უფალი, სათხარ ქართველო ერო, სათხარ ქართლის შვილებო, შეიძლება ითქვას. აი ამას უფალი გვეუბნება, ჩვენ სად არიან ისრაელიანები, სად არის ძენი ისრაელიანი. აი ამ სიტყვებს უფალი აჟღერებს ძველახტკმაში და ეს არის ჩვენთან მიმართებაშიც გაჟღერებული და ეს არის პასუხისმგებლობა. ძალიან ხშირად საუბრობთ სწორედ პასუხისმგებლობაზე, იმასთან დაკავშირებით, რომ ღვთისმშობლის წილფოდრი ქვეყანა ვართ, იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ქვეყანა არის უფლის კვართის მცველი ქვეყანა და ამდენი სიწმინდე არის დავანებული, სამოციქულოა ხო ჩვენი ეკლესია, მოციქულებმა იქადაგეს. აი რაში გამოიხატება უფრო და ეს პასუხისმგებლობა? ეს ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ ახლა და დღეს და ამ საუკუნეში და ჩვენი კონკრეტულად აი თითოეული ჩვენგანის. რაში გამოიხატება ამის გააზრება? რა გვევალება? რა გვაქვს, როგორ გამოვხატო ჩვენი პასუხისმგებლობა ღვთისმშობლის წინაშე, მოციქულების წინაშე, უფლის წინაშე? როგორც უკვე ვთქვით, მესიასთან დაკავშირებით იყო ძალიან ბევრი გაუკუღმართებული შეხედულება და იყო ეს საცდური, საცდურ წარმოადგენდა, ანუ ძნელი იყო მესიის პოვნა, მაგრამ იპოვეს მესია. დღესაც მიუხედავთ იმისა, რომ ქრისტიანობა არის ნაკადაგები საქართველოში, მრავალი ფსევდო კულტურა შემოდის ჩვენს შორის, იხიბლებიან ფსევდო რელიგიური და ფილოსოფიური შეხედულებებით. და ჩვენი პასუხისმგებლობა ნიშნავს იმას და გულისხმობს იმას, რომ ჩვენ თუკი მესია ვიპოვეთ, აი ამის შესაბამისად ვიცხოვროთ. ანუ ვიცხოვროთ ქრისტიანულად, აუცილებლად უნდა ვიყოთ ეკლესიის წიაღში, აუცილებლად უნდა ვეზიარებოდეთ მის წმინდასის და ხორცს, იმიტომ რომ უფალმა თქვა, ამას ყოფდეთ მოსახსენებელად ჩემდა. და ეს არის აუცილებელი, რომ ადამიანმა მესიის არსებობა და განკაცება არ უგულებელყოს. ეს არის ყოველდღიურად რაღაც ისტორიული თხრობა, რომ განკაცდა მესია. განკაცდა მესია და ჩვენ გვახარა სახარება, ანუ მოგვაქციუნა წარმართი, როგორც დღევანდელ ტროპარში არის ნაგალობები და აღმოკითხული, რომ ანდრია პირველწოდებულმა მოგვაქციუნა წარმართი. ჩვენ სიბნელეში ვიყავით, სულიერ სიბნელეში და სიხარული და ნათელი შემოიტანა ანდრია მოციქულმა ქრისტეს სახარებით. ამის დაფასება არის აუცილებელი, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ყველა მიმართულები ჩვენ ვაწყდებით დისკომფორტს და ტანჯვას სულიერი და ფსიქოსომატური გაგებით. აი, როდესაც არ იყო ნაკადაგები სახარება, როცა
Taushuat Arikoshan of Zanabuli, Jerki, the Andrea Piros of the Bull, Randgomar Bashi, Osakarto, Shelba, Kulturula, Vitar Deboda, Isi, Mamatse, Traditia, Iskultura, Yuko Chen Shores, Magram Sulera di Otsodiati, Rodessa Sadamian Garda, Sulebota, Chuekondam, Suhareba, Chuekonda, Clova, Uki Degano, Ta Amitomats, Motsikulambos from Aram Neba, Sumetreba, Itkeni, Shetsonabulta Matus. I assume that Uchenum, Michalabutan, Mimarteba, Shirogurmovic, Tesuizit. Та ромис аркреба та ром харадиули сицоцхле арсебос да უკდავსული აკადემიას უკვე ეს არის ძალიან დიდი სიხალ აი ერთი პატარა ასპექტი იმისა რომ არ ვარ წყდიაჩი და არ ვარ წარმართულ სიბნელეში ამიტომ მოსჭირდება დაფასება დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის კიდევ ერთხელ მოგიწევთ გევანდებოდეს და დაგემშვიდობებით მაყურებელ შევახსენებს აირმეზე მდებარე წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი იაკობ მუჯირი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. შვიდ გზის ლოცვის დრო ახლა ჩვენს ეთერში მოვისმინოთ ლოცვა 9 საათზე და დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Саташина, цминда иқавн сахели шени, моведин супева шени, иқавн неба шени, витарца цаташина, эгреца кеқанаса зеда, пури чвени арсобиса, момет чвен дгэс, да момитэвен чвен тананадебни чвенни, витарца чвен миутэвебт танамдебта мат чвента, Да ну шемиванеб чвен гансацделса, арамед михснен чвен боротисаган. Рамету шениарс супева зали да дидеба, мамиса, дадзиса, дацминдиса сулиса, ац да марадис да укунити укунисамде. Амин. Мицхалеме гмерто, диди цацалобита шенита. Да мравлита моцалебита шеинта ахоце уджулоеба и чеми. Упрос ганбанеме уджулоебиса чемисаган, да цодвата чемтаган ганцмидеме. Рамето уджулоеба и чеми ме уцхи, да цодва и чеми цинаше чемса арс марадис. Шен холоса шекцоде, да бороти шен цинаше вхав. Рата ган мартле ситвата ган шента, да злож джаса шенса. Рамету эсэра уджулоеба ташина миудга, да цодва ташина мшаме дедаман чема. Рамету эсэра чешмэртеба шеиқваре, учинони да дапаронни сибниса шенисани гамомицхаденме. Масхороме усобита да ганцминдеме. Ганбаноме да опростолиса ганспетакне. Масминоме галобай да сихарули, да ихаребне дзуални дамдаблебулни. Гарем якция пири шени цодвата чемтаган да ковали уджулоеба ин чемни ахоце. Гули цминда дабаде чемтана гмерто, да сули црпели ганмияхле гвамса чемса. Ну ганмагдепме пири са шенисаган да сулса цминда са шенса ну мимиреб чемган. Момецме сихарули масховареби са шениса, да сули там тавробиса та дамамткицеме. Васставле уджулота гзани шени, Да угмртони шен да моиксен. Михсен ме сицхтаган хмерто, хмерто цховребиса чемисау. Ихаребде сена чеми симартлеса шенса. Упало, пагени чемни агахуен, да пири чеми утробдес кебулебаса шенса. Рамету укетумца генеба, схерпли шемца метира, арамет сакуртхи арактндес. Схерпли гмртиса арс, сули шемусрули, Гули шемуструли да дамдаблебули гмертма нараше урацкос. Кетили ука упало небита шенита сионса. Да агешенен згуден Иерусалимисани. Машин тндес, схерпли симартлиса шесацирави,
და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნე საკურთხეველსა, შენსა ზე და ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ჩვენო დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გაამთლიანე საქართველო. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გაამთლიანე საქართველო. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გაამთლიანე საქართველო. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და წარმოგიდგენთ ჩვენი სტუდიის სტუმარ შემოგვერთდა ლოდბარი რეგენტი და ლურჯი მონასტრის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მგალობელთა გუნდის ხელმძღვანელი რევა შანიძე. მოგესალმებით ბატონ რევას. გილოცავთ დღევანდელ დღეს და ჩვენთან ერთად არიან ასევე რაც მთავარია გუნდის წევრები, მგალობელთა გუნდის წევრები, რომლებიც შეგვისრულებენ საგალობელს. და ვიდრე დავიწყებთ საუბარს იმაზე, თუ როგორ შეიქმნა ეს გუნდი და ასე შემდეგ კიდევ დეტალებზე ვისაუბრებთ, გთხოვთ ბავშვებს, რომ შეგვისრულონ საგალობელი. Christe ad gantretit, simbirit a simbirisa, dam fune ina sapa e bishinata, tsore bismini jebeli. Christe ad gantretit, simbirit a simbirisa, dam fune ina sapa e bishinata, Tore bismini jebeli, Christe avgam retit, Sigudilita, sigudilisa, Tantmune lidas aplare bishinata, Tore bismini jebeli. Madloba, madloba, didi madloba, bavsheba, me minda gutkhra chvens maqurebels, rom es bavshvebi ესე იგი ლურჯ მონასტერში წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძარში მთელი წირვის განმავლობაში ყველა საგალობელს ასრულებენ და ასევე როგორც ვიცი უკვე მწუხრის საგალობლებსაც, ხო?
მართლაც უპრეცედენტო შემთხვევა არის, როდესაც აი ესეთი პატარები მთელ წირვას გალობენ. ძალიან დიდი მადლობა ბავშვებო, მე ვიცი რომ ერთი საგალობელი კიდევ უნდა შეგვისრულო. პატრონებას მანამდე მოგვიყევით. როდის დაიწყეთ მოღვაწეობა როგორც პედაგოგმა და როდის შეიქმნა გუნდი? მე ვიცი რომ ძალიან გვერდში გედგათ დეკანოზი დავით ჩარაშენიძე. გილოცავთ დღევანდელ დღეს, სრულიად საქართველოს მიულოცავთ. ორ ეტაპად ყოფთ ხოლმე სტუდიის ისტორიას. ეს არის ჩამოყალიბებიდან დღემდე და დაფუძნებიდან დღემდე. ესე იგი 2018 წლიდან მოდის ეს სტუდია, სტარტი აიღო იმ დღიდან, როდესაც ჩვენმა უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა დალოცა სამების ამბიონიდან პატარა აღსაზრდელები. და ისე 10 წელია რაც დაიძრა ეს საქმე და გზადაგზა იკრებდა ძალას და მოვედით აქამდე. დიასა კონცერტიც გაქვთ, მე მგონი ერთი ჩატარებული ხო უკვე. ამ ავადსახსენებელი პანდემიის პერიოდმა ძალიან შეგვიშალა ხელი, ერთი მოასწარით უბრალოდ ეს სოლო კონცერტი კონსერვატორიის მცირე დარბაზში. მზად გვაქვს მეორე კონცერტიც და როცა მოგვეცემა ამის საშუალება აუცილებლად გავმართავთ მეორე სოლო კონცერტსაც. დიდი მადლობა და ახლა კიდევ ვთხოვოთ ბავშვებს რომ ბავშვებს ფუარცები წმინდა ანდრია პირველწოდებულის სტროპარი უნდა შეგვისრულონ. გისმენთ ბავშვები. ვითაც მოციქულთა უპირატეს წოდებული დაძმა მადლობა ბავშვებო, ძალიან დიდი მადლობა. საოცარი კბილი ხმებია და ვისაც უნდა მოსმენა, მე კიდევ ვიტყვი, შეუძლიათ რომ დაესწრონ უბრალოდ წირვას ლურჯ მონასტერში, წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძარში და ეს ბავშვები გალობენ წირვის გამავლობაში და ასევე მწუხრის დროსაც. და მე თუ არ ვწდები, ცისკარზეც უკვე მუშაობთ, ხო? სექტემბრიდან უკვე ვიმუშავებთ, რომ სეზონის ბოლოს ლოცვალ ცისკარი უკვე ვთქვათ ტაძარში. დიახ. ფესტივალშიც გაქვთ მიღებული მონაწილეობა, ამასთან დაკავშირებითაც რომ გითხრათ. დიახ, 2019 წელს გამართა საგუნდო ფესტივალი, მთელ საქართველოს მასშტაბით იღებდა 65 გუნდი მონაწილეობას და ჩვენმა სტუდიამ დაიმსახურა, ასე ვთქვათ, ოქროს მედალი, ლაურეატის წოდება და პირველი ადგილი. მიხარია. ვის აქვს უფლება ბატონობას და შესაძლებლობა რომ ამ მშვენიერ გუნდს შემოუერთდეთ ეს რა საკიდან თან? ა 5 წლიდან ვიღებთ მსურველებს 15 წლამდე. სტუდიაში სამი ჯგუფია: პატარების, მოსამზადებელი და უკვე ეს ანსამბლის. ეს ბარიერები უნდა გადალახოს და ხდება მე ანსამბლში. გალობას თავისი ხაზი ეძლევა, სიმღერას თავისი ხაზი, კონცერტების და გასტროლების უფრის და ასე შემდეგ ამის სახით. და ყველა მუსიკას, ასე ვთქვათ, რასაც ჩვენ შევასწავლით, აქვს თავისი გასავალი და თავისი ადგილი. დიახ. წირვაზე დგომა თავისთავად ეს უკვე 8 წელი არის მithumetes ბავშვისთვის და თან გალობა. აი ამასთან დაკავშირებითაც რომ გითხრათ, რამდენად რთული იყო თან მუშაობა, თან ესე წირვის პროცესში ესეთი ჩართულობა? ეს იყო ერთგვარი ექსპერიმენტი. მოდით პირდაპირ თქვათ, არსებობდა ადრე გალობის ბავშთა გალობის ტრადიცია, ეს რო ესე არ ყოფილიყო, უბრალოდ არ გვექნებოდა სახეზე საბავშვო კილო ნოტებში მოცემული. და მეთოდებიც იყო ძალიან საინტერესო. ბავშვებს აძლევდნენ აღსაზრდელად ლოტბარებს, კონკრეტულ ლოტბარებს და მიქონდათ პროდუქტები, ტოვებდნენ წლობით, თვეობით და ამ პროდუქტებს არამარტო შვილისთვის, არამედ მთლიანად ოჯახისთვის, ესეთი აღებმიცემობის სახე ქონდა ამას. და ხეირობდა ის ლოტბარი იყო თუ ვინც აღდიდა ბავშვებს და საერთო საბადებელიც ჰქონდა და ბავშვებიც იძდებოდნენ და ითვისებდნენ ასე გალობა. შემდგომ მოიშალა ეს ტრადიცია რა თქმა უნდა
და დღესდღეობით ეს ტვირთი ტვირთა ანსამბლებმა საეტაპო ანსამბლებად შეიძლება გამოიყოს ბატონი აზორ ერქომაიშვილის მიერ 1976 წელს შექმნილი მართვე. მართვე ეს ის თაობა, რომლის მოღვაწეობის ნაყოფი უკვე დღეს ჩანს, რამოდენიმე ანსამბლის სახელით, თუნდაც ბასიანის სახელით, აშარის სახელით, გეორგიკას სახელით და კიდე ბევრი ანსამბლის სახით. და შემდგომში ძალიან საინტერესო რელსებზე შემოაბრუნა ეს საქმე 1991 წელს ბატონმა ედიშერ გარაყანიძემ. იმან ცოტა შეიძლება დაშორებული ბავშთა ფოლკლორი ისევ თავის რელსებზე და ავთენტურობისკენ წაიყვანა. აქ არც ერთ ანსამბლს არ ვაკნინებ, უბრალოდ ორივემ თავისი საქმე გაკეთა, ორივე შემატა ფოლკლორს და გალობას თავისი, უბრალოდ აღნიშნე ვის რა წვლილი მიუძღვის ამ საქმეში. რამდენად არიან დაინტერესებული ზოგადად მშობლებმა, უნდა რა დაწყვიტონ ხო ასე ვთქვათ პატარა ასაკიდან ბავშვები მიაბარონ თუ არა ასე ვთქვათ ზგავს საქმიანობას შეუხიდონ უკვე. აი როგორია ინტერესი მშობლების, ბავშვების და ეკლესიურ ცხოვრებასაც სწავლობენ იმ ყველაფერთან ერთად, რასაც საგალობელი და სიმღერა ქვია, რა თქმა უნდა. არის თუ არა ინტერესი ამას კითხო. ჩვენი სტუდიის სპეციფიკა იმაში გამომდინარეობს და იმაში მდგომარეობს, რომ ხუთ დარგს ვითვისებთ ერთად. უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, სიმღერა, გალობა, საკრავები, ფერხულები და თეორია. გამომდინარე იქიდან, რომ მაქვს დამთავრებული სასულიერო სემინარია და ასე ვთქვათ, მუსიკალურ ასპექტში მე მაქვს დამთავრებული გიორგი ათონელის უნივერსიტეტი. თავს უფლება მივეცი, რომ რელიგიური საკითხები ტექსტთან ახლოს ბავშვებს წაუკითხო, ცოტა ანოტაციები, მუსიკალური ცოტა რელიგიური თემები მოუყვე. ეს საინტერესოს ხდის ხოლმე ჩვენს ასე ვთქვათ გაკვეთილებს და მშობლებს აი თქვენს კითხვის პასუხად ეს ძალიან მოსწონთ. იმიტომ რომ აქ არ არის დარგზე ასე ვთქვათ ჩაციკვა, აქ არის აზროვნების ჩამოყალიბება, პატრიოტული სულისკვეთების გაღვივება და ეს ყველაფერი მუსიკით გამოხატული. აქედან გამომდინარე მშობლების მოთხოვნა კმაყოფილდება და თვითონაც კმაყოფილები არიან. რეპერტუარს რაც შეეხება ცხადია ტაძარში შესრულდება საგალობლები, მაგრამ ვინაიდან თქვენ ფუნქციონირებთ ამავდროულად როგორც სტუდია, თქვენ რეპერტუარზეც რომ გითხრათ ალბათ ხალხური სიმღერებით გაქვთ რეპერტუარში. დიახ, თავიდან დავიწყეთ ხალხური სიმღერებით. გალობა ისეთი სათუთი თემა, ბავშვს გალობა მით უმეტეს ესეთ დონეზე რომ ტაძარში უკვე მრევლმა გისმინოს და მოძღარმა არ უნდა დააწყებინო. სიმღერა ხსნის იმ გზებს, იმ აკორდებს, იმ დინამიკას, რაც მეორე გალობაში აუცილებლად გამოგადგება. და ასე ვთქვათ, სიმღერა ის მე გადავედით გალობაზე. მაგრამ ერთი თანაბრად მივყვებით ორივეს. ჩვენ გვაქვს ყველა კუთხის სიმღერა მოცული, ასე ვთქვათ, და რაც უფრო იზრდებიან შემოქმედებითად, ვურთულებ რეპერტუარს. და დაგვიგროვდა უკვე არა ისეთი არამცირე რაოდენობა სიმღერების. აი როგორი თვისებენ ამ სირთულეს? ვიცით რომ აი ნებისმიერი სიმღერა, რომელიც ჟანრიც არ უნდა იყოს, რთულია რა თქმა უნდა, მაგრამ კიდე უფრო მით უმეტეს რთულია საგალობლების შესრულება. რამდენად უადვილდებათ ეს ყველაფერი პატარებს? უცნაური რამ უნდა ვთქვა, მე უბრალოდ ეს სტუდია, რომელიც ასე ვთქვათ, მამა დავითთან ერთად ჩამოვაყალიბე, აქვს იმიტომ შექმნილი, რომ შედეგზე ვარ ორიენტირებული. მაინტერესებს მარტო შედეგი, ხარისხი და ასე შემდეგ. ეს არ არის უბრალოდ პიარ განცხადება, აქ მუშაობ შედეგზე. აქ მასა შემოსავალი ესეთი რაღაცები ნაკლებად. მირჩევნია სხვაგან დამატებით ვიმუშაო და ასე შემდეგ. რა შუაში ეხლა ეს თქვენ შეკითხვასთან. ის რომ აქ მხოლოდ მაგრებს ვიტოვებ ანსამბლში. აქ ეხლა 8 ბავშვიდან 4 არის პროფესიონალი მუსიკოსები. საოცარი ხმები აქვს, საოცარი ხმები ხმებიდან. ერთი პიანისტია, მეორე პიანისტია, მესამე ვიოლინოზე უკრავს, მეოთხე გიტარისტია. ერთ-ერთი ძალიან წარმატებული გუშინ ქონდა ელენეს მეორე ხმას, ძალიან კარგი კონცერტი იქიდან მოვიდა მითი ძალიან დიდი შეფასებებით და ეს პატარებიც პირველ ხმები იყვნენ ისინი მუსიკოსები. აი ამასაც პროფესიონალები არიან უკვე ძალიან. ხო და აი ასეთ ბავშვებთან უკვე სხვა მატერიებზე გვაქვს საუბარი და ბავშვებად ვეღარ აღვიქოს. შენიშვნებშიც გამოიხატა დიდი ვითვალაპარაკები ხო. მე კი ვატორგუზებ, მაგრამ ნუ ისე როდესაც ჩვენ საუბრობთ გალობაზე, საგალობლების შესწავლაზე და აი ბავშვებთან დამოკიდებულებაზე ამ კუთხით, რა თქმა უნდა ყველას გვახსენდება დიდებული ქალბატონი ლია სალაპაია, რომელიც ყველას იღებდა ესე ყოველთვის მიასებს მენია, სამწუხაროდ მე მასთან არ მივლია, მაგრამ ქონდა ბავშვს მენა, არ ქონდა სმენა და ყველას აწყებინებდა გალობას. აი თქვენთან როგორ არის ამ კუთხით? განსაკუთრებული მონაცემი უნდა ქონდეს ბავშვს რომ მიიღოთ სტუდიაში? გასაგებია ესენი უკვე ჩვენ ვინც მოვისმინეთ, მართლაც თითქმის პროფესიონალები არიან, მაგრამ რაც შეეხება ის სტუდიას, თუ იღებთ ნებისმიერი ვთქვათ დონის და ნებისმიერი მონაცემის მქონე ბავშვს?
მშობელთან როგორ იურთიერთებ, ამაზე ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული. თუ კარგად გააგებინებ მშობელს, რომ მის შვილს არ აქვს შესაბამისი მონაცემები და აუხსნი, რისი მიღწევა შეგვიძლია ამ პერიოდში და გაიგო, მაშინ ნაკლებად გვაქვს ასეთ ბავშვებთან პრობლემა. არ გვაქვს პრეტენზია, რომ გამოვლენ მომღერლები, გალობლები და უბრალოდ ის გარემოც კი მათთვის დამაკმაყოფილებელია, მშობლისთვისაც დამაკმაყოფილებელია და ვიტოვებთ. მაგრამ გზას, ასე ვთქვათ, უკვე ანსამბლისკენ უხსნით, მხოლოდ და მხოლოდ ძლიერ ბავშვებს, ასე ვთქვათ. და ნუ პირდაპირ ვიწუნებთ, თუ საერთოდ მონაცემები არ აქვს, აღარ არის საუბარი. ბოდის უხდით და ურჩევთ სხვაგან შეხება. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო რევაზ, წარმატებებს გისურვებთ. მართლაც არის, როგორც თქვი, გამონაკლისი შემთხვევა. ალბათ საქართველოს სხვაგან არსად არ არის, ხო? მე როგორც შეხვეში, მე როგორც ვიცი, როდესაც ბავშვები სრულად აი მთელი წირვის აგალობლებს და მწუხრის აგალობლებს გალობენ და წარმატებები მინდა ვუსურვო ამ პატარებს. და მათ დეკანოს დავით ჩარაშენიძეს მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო მთელი 10 წელი გვიდგას გვერდში. რითიც შეუძლია. ასევე ჩვენ მადლობა მინდა მოუხადო მთიებს ამერიმერს, რომელიც ჩვენს გვერდით ერთად მოღვაწეობთ მოკლედ აქ. დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ. ლოტბარი რეგენტი რევაზ შანიძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. ვაგრძელებთ გადაცემას და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. Oh.
ბრუნდებით ეთერში სტუმრებთან ერთად 13 მაის სელენი ახლოდიანის სახელობის ბავშვთა სურათების გალერეაში გამართება 10 წლის მხატვრის ანა ზოიძის გამოფენა. ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად ექსპოზიციის შესახებ ანა ზოიძე და მისი პედაგოგი ჯალბატონი ზეკალა ბერძენიშვილი უფრო დეტალურად მოვიყვებიან ყველაფერს. გილამშვიდობისა გილოცავთ დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენ სტუმრები. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. და გვიხარია რომ ეს ამდენი ნიჭიერი ბავშვი გყავს თქვენ სტუმრად გადაცემაში. საქველმოქმედო ხასიათის არის 13 მაის გასამართის საღამო. მოგვიყავით ამ საქველმოქმედო საღამოს შესახებ. ესე იგი რა, ეს გამოფენა იმართება ელენე ახვლედიანის სახელობის ბავშვთა სურათების გალერეაში. და ამ მისამართზე პირველი გამოფენა, ასე რომ დებიუტი აქვს ჩვენ გალერეასაც, გამოვიცვალეთ მისამართი. ეს არის აღმაშენებლის 103 ნომერი და აი ჩამოყალიბდა ესეთი სურვილი. ძო მისამართზე ხშირად გსტუმრობდით ხოლმე სხვა ჩვენი ტელევიზია და ვაკეთებდით. კი, კი, იქაც უწმინდესიც ხშირად იყო ხოლმე ჩვენ ტრადიციულად საღდგომო გამოფენა ქონდა და ყოველთვის ესე კარგი თანამშრომლობა ქონდა. და გადავწყვიტეთ რომ საინტერესო იქნებოდა აი რატომ ჰოსპისი და არა დაუშვათ ბავშვები ბავშვებს ხო ესე უფრო ის არის აი რაღაცა კავშირი რომელიც არ უნდა გაწყდეს მე ესე ვფიქრობ აი დიდ თაობასა და ბავშვებს შორის და გადავწყვიტეთ რომ კარგი იქნებოდა რომ ალბათ ტრადიციულიც იყოს ეს არის პირველი რომ ანა მოინდომა რომ ასე საქველმოქმედო ყოფილიყო და თავარი ის იყო რომ ზაფხულში აი ამ კორონას დროს როცა მუშაობდა ზუსტად სახში იყო ეგეც მეც და უფრო თავისუფლები ვიყავით გაიყიდა მისი ნამუშევრები. აი ეს არის რაღაც ამოსავალი წერტილი, იმიტომ რომ გარკვეული თანხა შეგვიძლია. რა თქმა უნდა და ვიფიქრეთ რომ რახან გაიყიდა, ესე იგი ჩვენ შეგვიძლია რომ ეს გავაკეთოთ რომ აი საქველმოქმედოა და შემოსავალი იყოს და აკეთეს იკეთე, რასაც ქვია და ჩვენ ვიცით ბოდიში შეგაწყვეტინეთ, ვიცით რომ იდეა მოდის თავად ანას. რა თქმა უნდა. ამაზე მინდა ვკითხო ანას, საიდან დაებადა ეს იდეა და როგორ გაიჩნდა ამ ყველაფრის წამოწყების სურვილი? მე გული ცუდად არ ხატავდა. ჯერ მაინც მეშინოდა მოეწონებოდა, არ ვიცი, არ ვიცოდი მოეწონებოდა თუ არა ხალხ ჩემთან ხატები და მე 1-2 ნახატი რომ 1-2 რა რამდენიმე ნახატი რომ გაიყიდა, უკვე მივხვდი რომ ჩემ ნახატებში რაღაცა იყო ისეთი და ადამიანებს მოსწონდა ჩემი ნახატები და ესე იდეა მივაწოდე ჩემს მშობლებს და რა თქმა უნდა მზექალას ჩემს მასწავლებელს და შემოთავაზეს რომ გაგაკეთებინა გამოფენა გაყიდვა და ესე მითხრეს რომ მოდი ჰოსპისზე გავაკეთოთ და ესე დაიბადა ეს იდეაც. ესე იგი ხა ჩვენ თან ხეთ უყურებთ შენს ნახატებს კადრები გადის და როგორი ფერადიც არის შენი ნახატები ესეთივე ფერადი ბჭყვიალა და ლამაზი ხარ შენ. ხო და მინდაო რომ აი ღიმილი მოგვარო და იფიქრონო რომ საჭიროები არიან და არ არიან. როგორ შეირჩა უშუალოდ ფერის ცვალება ჰოსპისი და როგორ გადაწყდა რომ მათ უნდა დახმარებოდით? იცით რა ჩვენ ქონდა მონასტერთან არსებულ პალიატერულ კავშირი ქონდა ჩვენ და დაურეკემე მარიამია ფალავანდიშვილი იქა და ვუთხარი რომ ჩვენ გვაქვს ესეთი იდეა და რამდენად არის ეს შესაძლებელი რამდენად და ძალიან ისე შეხვდნენ პირიქით ენთუზიაზმით რომ ძალიან გაუხარდათ რომ ეს უნდა იმენა ზუსტად პატარა ბავშვს და არა დაუშვათ რაღაცა დიდი შეხო და რომ ეს სურვილი გაუჩნდა პატარას ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და დედა მარიამთანაც შეხვდნენ ერთმანეთს და ასე ვთქვა დაილოცა ეს ჩვენი საქმე და რა ვიცი იმედი მაქვს რომ შევძლებთ დახმარებას და ისიც კი ვთქვით რომ კარგი იქნებოდა რომ თვითონ ჰოსპისში დავკიდოთ ანას ნახატები რომ ვიღაცამ შეიძინოს და აჩუქოს ჰოსპის რომ გაახარონ იქ ყოფი ადამიანები. აი ძალიან მნიშვნელოვანია ბევრი ადამიანის მოსვლა და დასწრება ხო საქართველოს და სამაუზე. რა თქმა უნდა. იციან თუ არა ადამიანებმა აი ჩვენ ტელევიზიის საშუალებითაც რა თქმა უნდა ბევრი ადამიანი გაიგებს. Ну ჩვენ შევეცადეთ რომ შეგვეძლო რამდენიმე ტელევიზიაშიც გავიდა სიუჟეტი და მე ვფიქრობ რომ იქნება. ბევრ ადამიანს ელოდებით მოგეთხოვოს. იქნება, კი, ჩვენ ველოდებით ყველა მხრიდან, ველოდებით ისე გულისფანცქალით, იმიტომ რომ ჩვენი გალერეაც პირველად იხსნება მისამართზე და იქ გარკვეული პრობლემები იყო პირველად როცა კიდევ ძალიან ძნელია.
ნახატებს როგორ არის დარბაზი არიცი და მე ვფიქრობ რომ ძალიან ლამაზი გამოვიდა და მიმაჩნია რომ ბევრს ბედნიერებას მოგვრის იმიტომ რომ როგორც ანა ასეთი ლამაზი ასეთივე მისი ნახატებია ძალიან ისეთი ფერადი და შუქიანი და სიკეთით სავსე ანა რაც ესე იგი უკვე შეიძლება ფანქრის და შესაბამისი მოწყობილობის დაჭერა მას შემდეგ ხატავ ალბათ ხო როგორც სამეთლიდან კი ანუ რაც ფუნჯის დაჭერა შეძელი ხატავ კი დაახლოებით 3-2 წლიდან ხატავ ზუსტად არ მახსოვს ხო და აი რო რა გარემო გჭირდება რომ ხატო თუ ნებისმიერ გარემოში შეგიძლია ხატო აი როდესაც მომინდება რომ რაღაცა იყოს იქით ვიღაცები რაღაცას აკეთებდნენ თუ მინდა ყველგან შემილია რომ ხატო რიში ხატვა გიყვარს ყველა აი ზუსტად ამას ერთი თემა არ მაქვს აღებული რომ სულ ყვავილები უნდა ხატო ან სულ ხეები აი ვთქვათ თუ რამე საინტერესო წიგნს წავიკითხავ იქიდან რაღაცა იდეებს ვიღებ კი თუ რამე ლამაზი ხე ან რამე ლამაზი პეიზაჟი შემოხვდება იმას ნახატად გადავიტან და ესე შენის შინაგანი სამყაროდან მოდის ალბათ ხო ეს ფერადოვნება და ეს სიხალასე და ეს სიბჭყვიალე რაც შენ ნახატებში ჩანს ესეთი მხიარული ხარ ალბათ შინაგანად შინაგანად მე მგონი მხიარული ვარ მე ესე მგონია და დანარჩენებმა უკვე თავისი აზრი რას გეუბნები შენი მეგობრები მოსწონთ შენი ნახატები კი ძალიან მოსწონთ ჩემი ნახატები მე ზოგჯერ რაღაცა რო შევხე რაღაცას რო დავხატავ და ცოტა რაღაცნაირად რო უყურებ ისინი ესე შემოხედავენ და როგორ ხატავ ასე ანა ძალიან ბევრი კლასელი გეყოლება და მეგობარი რა თქმა უნდა და აი თუ აქვთ თვითონ ინტერესი აი როდესაც გიყურებენ რომ ხატავ და აი მათაც ისწავლონ ასე ვთქვათ რომ ელემენტარული რაღაცა ადვილი რაღაცის დახატვა რომ აი მეც დავხატავ მათ დევინი კი ამბობენ ხოლმე რომ ანუ ესე რომ მაცდებინე რომ მეც შემიძლია ეგეთი, არა, მაგრამ მეკითხებიან რომ თუ შეიძლება რომ რაღაცები მასწავლოან, რომ მაჩვენო და მერე მეც რომ ვეცადო რომ რაბე ეგეთი მე. აი გამოსდით თუ არა ოდნავ მაინც. კი, კი, გამოსდის ხოლმე რაღაცები კი. ქალბატონზე ხალა, აი ადვილია ანასთან მუშაობა? იცით რა, მუშაობა არ არის. ეს არის მე მგონი თანამშრომლობა. როგორც ადრე იყო ხოლმე მხატვარი და მხატვარი და როგორ იზრდება. და საოცარი ის არის, რომ საოცრად შრომის მოყვარეა. მე უნდა აღნიშნოთ, რომ ძალიან დიდი ზომის არის ეს ნამუშევრები და 3 წლიდან ხატავს. ყოველთვის ხატავს ამ დიდი ზომის და ხან ვერ წდება. ხან მაგიდაზე წევს. ხან დაბლაწეს იატაკზე ხან სკამსულ დგავთ რომ ზევით მიწდეს ესეც არის ხოლმე ძალიან საინტერესო ეხა კი ცოტა გაიზარდა უკვე მაგრამ ხან ვატრიალებთ ხოლმე ხან ვატრიალებთ ხოლმე რომ მიწდეს ხო რომ მიწდეს კი და აი ერთხელ მოხდა ისე რომ რაღაცა ჩქარა უნდა დაგვეხატა ძალიან და სამ დღეში გააკეთა მთელი სერია ვებხვის ყაოსანი აქვს საინტერესო ტრიპტიხი 1001 ღამე ანგელოზების მთელი სერია აქვს საშობაოდ გაკეთებული ოჯახი თვითონ და რა ვიცი აი თვითონ უფრო მე მგონი პორტრეტების ხატვა თუ მოგწონს კი მომწონს თუ დააკვირდებით ჩემ ნახატებს უფრო ბევრი რამე პორტრეტი მაქვს ალბათ მე მგონი ვიძრე რაღაცა მოგწონს გიყვარს პორტრეტების ადამიანები საყვარელი მხატვარი თუ გყავს ან ისეთი რომელსაც ანუ ამიბაძვა არ მინდა რომ ისეთ დავარქვა მაგრამ აი რაღაცნაირად გავლენას ახდენს შეიძლება შენზე რა ვიცი არ უფიქრია ჯერ ამას არა ხო არა ყავს არ გიყვარს სხვა სხვისი ნახატების დათვალიერება არა ისე საინტერესო ნახატების დახვა ძალიან მეყვარს და იქიდანაც რაღაცებს ვაკვირდები ხოლმე და მე მეც რაღაცა იქ ვიხმარ ხოლმე მაგრამ აი სულ არ მაქვს სულ მაგალითად ლეონარდოს ნახატებს უყურებ ან ვინმე სხვის ქართველი მხატვრებიდან არა ვერ გამოჩე არ მაქვს ვერ გამო თუ შეგეჩვენს გისო შეფასება შეფასება თუ გიყვარს აი სხვისი თანატოლებს გულის ხო აი ხატვარი თანატოლები გეყოლება რომელსაც იცნობ არა კი
შეფასება არ მეყარს, მაგრამ ვაძლევ ხოლმე ჩევებსაც რო ერთმანეთს. დიახ. რო აქ ჯობია რომ ესე იყოს ვიდრე ესე მაგალითად და რა თქმა უნდა ითვალისწინებდეთ, მეც ვითვალისწინებ და ისინიც. სამი წლისა უკვე აძლევდა რჩევებს, ოღონდ თავიზე ბევრად დიდებს. კი. მაგრამ აი თან რომ 10 წლის ბავშვს ხვისი დახმარების სურვილი გაუჩნდა თან საკუთარი შემოსავლით, ეს ალბათ ძალიან დასაფასებელი არის და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა შენ. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრები, წარმატებებს გისურვებთ. შევახსენოთ მაყურებელს, დიდი მადლობა პირველ რიგში მოგზენებისთვის სტუმრად. შევახსენოთ მაყურებელს, 13 მაისს სელენე ახვლედიანის სახელობის ბავშვთა სურათების გალერეაში გამართება 10 წლის მხატვრის ანი ზოიძის ნახატების გამოფენა, რომელიც არის საქველმოქმედო შინაარსის. ყველას გეპატიჟებათ ეს მშვენიერი ადამიანები საქველმოქმედო. და შემოსული თანხამ უთხრათ მაყურებელს გადაერიცხება ჰოსპის ფერიცვალება, ეს არის პალიატიური მკურნალობის ცენტრი, რომელიც ფერიცვალების დედათა მონასტერთან არსებობს. ქალბატონი მზექალა ბერძენიშვილი ასევე ანას პედაგოგი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. ბაგძელებთ გადაცემას და რამდენიმე წუთში დავკრუნდებით. დაგველოდეთ. დღეს 18 საათსა და 30 წუთზე ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში თქვენს კითხვებს მოძღვარი უპასუხებს. ა
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. 11 მაისს საქართველოს სტუდენტთა 15-ე სამეცნიერო კონფერენცია გაიხსნა, ხოლო 13 მაისს მონაწილეებს სიგელები გადაეცემათ. კონფერენციის ორგანიზატორი თბილისის შოთა რუსთაველის სახელობის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ნატო გენგიური არის ჩვენი სტუდიის სტუმარი. მოგესალმებით ალბათო ნატო, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გილოცავთ დღევანდელ დღეს. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს და საუბრობთ კონფერენციაზე, ეს არის საიუბილეო კონფერენცია უკვე 15-ე ჯერ ტარდება და როგორც ვიცი, აი პანდემიიდან გამომდინარე ახლაც ონლაინ რეჟიმით ჩატარდება. რომ გვითხრათ მასშტაბზე, მონაწილეებზე და მიზანზე ასევე კონფერენციის მიზანზე თქვენ საუბრობთ. პირველ რიგში მეც მოგილოცავ დღევანდელ დღეს თქვენ და საქართველოს და ასევე მადლობას მოგახსენებთ რომ ასეთ ინტერესით ჩვენი საქმიანობისა და ჩვენი სტუდენტების საქმიანობის მიმართ და აშუქებთ ამ თემას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ოვანი საინფორმაციო მხარდაჭერა ჩვენთვის. მართლაც წელს 15-ე კონფერენცია გამართა თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში. ეს არის ყოველწლიური კონფერენციები და ყოველთვის მაისის თვეში იმართება. იმიტომ რომ მაისის თვე მოგახსენებათ უკვე სასწავლო წლის ბოლოს სკენარი და შესაბამისად თავისებური შეჯამება გამოდის სასწავლო წლის. ახლა ჩვენი უნივერსიტეტი კარგად მოგახსენებათ რომ მდიდარია სხვადასხვა ღონისძიებებით. ფესტივალები, სტუდენტური ფესტივალები გვაქვს, კინო სტუდენტური ფილმების, იქ ეჭვდების ფესტივალი, ქორეოგრაფიული ფესტივალი და აი ამ ყოველწლიური ღონისძიებების რიგშია ჩვენი კონფერენციაც, რომელიც უკვე თეორიული ფაკულტეტის სტუდენტებისთვის შეიქმნა თავდაპირველად. ანუ ვინაიდან ახლა ჩვენი უნივერსიტეტი ესეთი სახელოვნებოა და თან საშემსრულებლო და თან კიდევ თეორიულ დარგებსაც მოიცავს, რომლებიც ხელოვნებას სწავლობს. ობენ ხო? თეატრმცოდნეობა, კინომცოდნეობა, ხელოვნებათმცოდნეობა. ამიტომ ყველაფერი რაც ტარდება ჩვენთან, ხელოვნებისკენ არის მიმართული და ასეა ჩვენი კონფერენციაც. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მხოლოდ ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები მონაწილეობენ. არა. აი ეს აერთიანებს ყველა სახელოვნებოს, რაც საქართველოშია, პირველ ყოვლისა კონსერვატორიას, სამხატვრო აკადემიას, ისინიც არიან ჩვენი მხარდამჭერები და მათი ბათუმის უნივერსიტეტიდანაც იყო წელს მონაწილე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან ივან ჯავახიშვილის, ნუ სხვადასხვა ილიას უნივერსიტეტიდან წელს არ იყო, მაგრამ წინა წლებში, ნუ მთლიანობაში ძალიან ისეთ მასშტაბურ სახეს ძენს ხოლმე და ყოველთვის ათეულობით სტუდენტი მონაწილეობს. წელსაც თითქმის 60-მდე სტუდენტია მონაწილე, ანუ სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან. და ეს ძალიან מחარებს, იმიტომ რომ კონფერენცია საერთოდ არ შედის აუცილებელ სასწავლო პროგრამის რიცხვში, ხო? და ეს არის როგორც დამატებითი აქტივობა და კიდევ დამატებითი ძალისხმევა და მეცადინეობა, ასე ვთქვათ, სტუდენტებისთვის და ამიტომ აი ეს მრავალრიცხოვნება მონაწილეების იმაზე მიგვითითებს, რომ სტუდენტები როგორ არიან დაინტერესებული, რომ კიდევ უფრო მეტად ჩაუღრმავდნენ იმ დარგებს, რომელიც აირჩიეს, თავისთავად გამოავლინონ, სხვებს მოუსმინონ. მართლაც ხო, კიდევ ერთი ასპარეზია მათთვის ეს კონფერენციაზე გამოსვლა, იმიტომ რომ სხვა უნარჩვევების განვითარებას ემსახურება, დასწავლა და ჩაბარება ერთია და მეორეა აუდიტორიის წინაშე წარდგენა, ხო? თავის თანატოლების, სხვა უნივერსიტეტის წარმომადგენლების, ერთი დარგის სპეციალისტები და სტუდენტები რომ ერთ სივრცეში მუშაობენ, ერთგაცვლა გამოცვლა მიდის. ამ ხრივ ძალიან იზრდებიან ჩვენი სტუდენტები. აი თემებზე რას გვეტყვით ასევე, უკვე 11 მაისს გაიხსნა და გუშინდელი უკვე ჩატარდა და აქედან გამომდინარე აი თემატიკაზეც ალბათ შეიძლება უკვე საუბარი. რა თქმა უნდა, შესაძლებელია საუბარი იყო ძალიან მრავალფეროვანი თემატიკა. მიუხედავად იმისა, რომ ხელოვნების სფეროთი შემოვიფარგლებით, სექციებად იყო დაყოფილი ჩვენი კონფერენცია, იმიტომ რომ ამდენი ადამიანის ერთ სივრცეში გავერთიანება სამუშაო პირობებს ის შექმნისთვის უკეთესი იყო სექციებად დაყოფა და 10 სექცია მუშაობდა და დარგობრივად, აი თეატრმცოდნეობის, კინომცოდნეობის, ხელოვნებათმცოდნეობის, ჟურნალისტიკის, იმიტომ რომ იცით ჩვენთან კულტურის ჟურნალისტიკის მიმართულება ძალიან აქტიურია და ყოველთვის აქტიურად გამოდიან. ასევე ჩვენ გვაქვს ხელოვნების მენეჯმენტისა და კულტურული ტურიზმის
ტურიზმის მიმართულება, იმათაც სავის ცენტრია ჰქონდათ. ასე რომ ეს დარგობრივი, მაგრამ თვითონ თემებიც არის ძალიან მრავალფეროვანი. წელს კიდევ ერთი საიუბილეო თარიღი დაემთხვა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია სახელოვნებო და კერძოდ ქართული სათეატრო სივრცისთვის. ეს გახლავთ კოტე მარჯანიშვილის დაბადებიდან 150 წლისთავი. ამიტომ ერთი სექცია მიეძღვნა ამ თარიღს და მის შემოქმედებას, აი ამ დიდი რეჟისორის შემოქმედებას. დიახ და მადლობა მინდა ვუთხრა ასოცირებულ პროფესორ მაიკ იგნაძეს, რომელმაც მოამზადა ეს სექცია და თავისი სტუდენტები და ესე თემატურად წარმოადგინეს მოხსენებები და აღინიშნა ეს იუბილე. მეორე მხრივ დანარჩენი სექციებიც იყო ძალიან საინტერესო, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ერთი მხრივ, აი ქრონოლოგიური სპექტრი იყო ძალიან დიდი, უძველესი პერიოდის ხელოვნებიდან მოყოლებული თანამედროვე უახლეს ტენდენციებამდე, ასე რომ ყველა თავისი კუთხით განიხილავდა. იქ იყო ფოლკლორი, საცეკვაო ფოლკლორი, კონსერვატორიის სტუდენტებმა ძალიან საინტერესო მოხსენებები წარმოადგინეს კომპოზიტორებზე, ან ხალხურის გავლენაზე, თანამედროვე ხელოვნებაზე, ასევე ქორეოგრაფიის მიმართულება, კინო, ქალები კინოში, რა თქმა უნდა, გვერდი ვერ აუარეთ თანამედროვე პრობლემებსაც. კულტურულ მემკვიდრეობას, აი ხელოვნებათმცოდნეობის სექციაში მაგალითად უძველესი პერიოდიდან, აი 10 საუკუნის ვალეს ტაძრის იდუმალებით მოცული რელიეფებიდან მოყოლებული ომის თემატიკაც გაშუქდა ქართულ მხატვრობაში, როგორიც არის ვალერიან სიდამონერის თავის მხატვრობა. ასევე უკრაინის თემის გაშუქება მედიაში, მედიის მიმართულებას ჰქონდა წარმოდგენილი. ან ძალიან მრავალფეროვანი, კი პანდემიის საკითხების გაშუქება და ასე შემდეგ, ასე რომ აი ყველაფერს შეეხო ფაქტიურად ჩვენი სტუდენტების მოხსენებები, რაც კი შეიძლება წარმოიდგინო. აი პანდემიაზე და ონლაინ ფორმატზე მინდა გითხოთ ისევ. ხშირად არის წუხილი ამ პანდემიის პირობებში განსაკუთრებით, რომ ვერ წარმოაჩენენ საკუთარ თავს ონლაინ ფორმატის დროს, ასე რომ ვთქვათ, მონაწილეები. აი რამდენად უადვილდებათ კონფერენციის მონაწილეებს ონლაინ ფორმატი? იცით, აი გეტყვით იმათ, რომ ბოლომდე წარმოაჩინონ საკუთარი თავი და შესაძლებლობები. ვისაუბრებ, დიახ, ამის შესახებ. საერთოდ პანდემია რომ დაიწყო, ზუსტად აი ხომ გახსოვთ, 2 წლის წინ იმ პერიოდში დაიწყო, როცა ჩვენი გაზაფხულზე არა და ზუსტად კონფერენცია მოდიოდა და ვემზადებოდით ამისთვის და უცებ ჩაიკეტა ყველაფერი. არაფერი არ ხდება, ყველა დაბნეულია, გადავაწყეთ მაშინვე, ძალიან დიდი მხარდაჭერა ქონდა ტექნიკური პერსონალის უნივერსიტეტში და ერთი კვირა არ დაკარგულა, ყველა ლექცია გადავაწყეთ ონლაინ რეჟიმზე, მაგრამ აი კონფერენციაზე რა ვქნათ? ახალ პირობებს ეგუება ყველა და ხა სტუდენტისთვის ესეც ახალი დატვირთვა კონფერენციაზე გამოსვლა და ნუ ერთი კვირა ვფიქრობდი სიმართლე გითხრათ, როგორ მოვიქცე და მაშინვე გადავწყვიტე, რომ არა, როგორც ლექციები ონლაინ, ისე კონფერენცია, ეს რეჟიმი და აი ეს გეგმები არ უნდა შეიცვალოს და თუ მიდის მუშაობა, თუ მიდის ფიქრი, შემოქმედება, ესე იგი გრძელდება ყველაფერი, ხო? ეს არის ჩვენი პასუხი ამ გლობალურ გამოწვევებზე და მართლაც პირველი იყო ჩვენი კონფერენცია ონლაინ რომ ჩატარდა. აი ზუსტად აღდასაწყისში პანდემიის, დიახ და მე რა თქმა უნდა, შეიძლება დადგა სრულიად სოფლიო, თქვენ ესე მარტივად გადაწყვეტეთ. ესევე ეგრევე ჩავატარეთ და ძალიან კმაყოფ, მართალი ისეთი მრავალრიცხოვანი არ იყო როგორც ჩვეულებრივ წინაწლების, მაგრამ ეს რომ ჩატარდა, მე იმდენი მადლობა მივიღე სტუდენტისგან, პედაგოგისგან, რომ ისეთი დაზაფრულები ვიყავი და უცებ ეს რომ წამოვიდა, მოგვეცა ისევ დისკუსიის საშუალება, ისევ გამოსვლის საშუალება, ეს იყო რაღაცა ხსნასავით, აი გზის გამოჩენა და მე მართლაც ახლა ყველა უნივერსიტეტი ჩაერთო ამ პროცესში და სხვა უნივერსიტეტებშიც ჩატარდა, ყველა ორგანიზაცია უკვე ონლაინ და აი მართლაც საამაყოა, რომ აი ჩვენ უნივერსიტეტში პირველად გავაკეთეთ ესე ონლაინ კონფერენცია, თანაც იმავე გაზაფხულზე და არ ჩაგიგდი, ანუ შანშანაც გავაკეთე და წელს უკვე ისევ ონლაინ, მაგრამ აი უკვე სიგელების გადაცემის ცერემონია და უკვე შემოქმედებითი საღამო იქნება. აი თქვენ თქვით ბატონო, რომ ზედმეტი ძალისხმევა, კიდევ დამატებითი ძალისხმევა არის როგორც სტუდენტის მხრიდან, ისე პროფესორ მასწავლებლების მხრიდან, აი კონფერენციაში მონაწილეობა, ჩართულობა, მაგრამ ამავდროულად არის სტუდენტისთვის დამატებითი შესაძლებლობაც, ხო? აი ვისაც განვითარება სურს, ვისაც უნდა რომ კიდევ მეტი ისწავლოს და აი სიგელების გადაცემასაც მინდა კითხო.
ცოტა სტიმული რაღაც ახალისება და ხომ არ არის თქვა აი კონკურსის ელემენტიც ხომ არ გაქვთ ჩართული კონფერენციაში თუ მსგავსი რამ არ არის? იცით როგორ არის, აკმე კონკურსის ელემენტი არ არის, იმიტომ რომ უკვე გამოწევაა კონფერენციაზე გამოსვლა, იმიტომ აი სტუდენტები უნდა გაბედონ რომ გამოვიდნენ აუდიტორიის წინაშე, შესაძლო სწავლის პროცესია, არა თავისთავად არაფერი არ ეძლევა ადამიანს და აქედან გამომდინარე ის ნაბიჯი რომ მათ მოამზადეს, გამოვიდნენ, კითხვებს უპასუხეს, დისკუსიაში ჩაერთდნენ, ეს უკვე არის მათთვის ძალიან დიდი განვითარება და არაერთ სტუდენტს აღუნიშნავს რომ აი ერთი დღის შემდეგ უკვე სხვანაირად გზნობს თავს ამ კონფერენციის დღის შემდეგ, იმიტომ რომ უკვე თავისთავში რწმუნდება და თავის ძალებში რწმუნდება და ვითარდება და შესაბამისად ეს არის რა თქმა უნდა აღნიშნვის ღირსი და ამიტომ სიგელით ჯილდოვდება ყველა გამომსვლელი ჩვენს კონფერენციაზე და ასე იქნება წელსაც. ყველა მიიღებს სიგელს და იცით რა მინდოდა მე თქვა, აი წეღან აღნიშნე რომ ჩვენ თეორიული მიმართულების სტუდენტების თუ შევქმენით კონფერენცია თქო, მაგრამ ისეთი სასიამოვნო სიურპრიზი იყო, როცა პრაქტიკული მსახიობები, ქორეოგრაფები, მოცეკვავეები, ლოტბარებიც ჩაერთნენ ამ კონფერენციაში და ისინიც პრაქტიკოსები, რომლებიც მღერიან, ცეკვავენ, მსახიობები არიან ან რეჟისორისთვის ემზადებიან, ისინიც აქტიურად მონაწილეობენ და გამოდიან კონფერენციაზე, ან თეორიაში ცდიან თავის ძალებს და აი ხვალ ზუსტად ისინიც წარმოგვიდგენენ თეორიულ შემოქმედებითი საღამო გვექნება. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის. წარმატებებს გისურვებთ და შევახსენებთ მაყურებელს, რომ ხვალდასრულდება ეს კონფერენცია, რომელზეც ჩვენ საუბრობდით 13 მაისს და მონაწილეებს სიგელები გადაეცემათ. კონფერენციის ორგანიზატორი ქალბატონი ნატო გენგიური, პროფესორი შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტისა იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. ვაგრძელებთ გადაცემას და რამდენიმე წუთში დაბრუნდებით სტუმართან ერთად დაგველოდეთ.
ეთერში სტუმართან ერთად რუბრიკა მეტყველების კულტურის საკითხები. ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი თია ბურჯულოდი გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი, რა თქმა უნდა ტრადიციულად. მოგესალმებით ფილოსოფიის დოქტორი. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან. მეც გილოცავთ რა თქმა უნდა და გმადლობთ მოწვევისთვის. დიდი მადლობა პირიქით მობრძანებისთვის. დავიწყოთ ტრადიციული კითხვით, როგორ ვიმეტყველოთ სწორად. დიახ, ჩვენ არაერთ გზის გვითქვამს, რომ ძალიან ბევრი შეცდომა დასტურდება ხოლმე ჩვენს მეტყველებაში და არაერთ საკითხზე გაგვემახულებია ყურადღება და აი სულ ფიქრობდი, სულ მინდოდა ყოველთვის ამის ხაზგასმა რა თემატიკაც ახლა უნდა წარმოვაჩინოთ და ვიფიქრე, რომ სჯობდა, რომ მართლაც ახლა დღეს გამოგვეტანა. ეს არის უმართებულო გამოყენება, ანუ და ესე იგი კავშირებისა. ესენი გახლავთ ზოგადად, აი მათი ფუნქცია რომ ვთქვათ, არის მსგავსი მნიშვნელობის სიტყვათა ან წინადადებების დაკავშირება. ცალსახად ახლა რომ ავიღოთ, რა თქმა უნდა, მათი გამოყენება მართებულია ოღონდ საჭირო დროს. მე გულისხმობ იმას, რომ ძალიან ხშირად დამეთანხმებით თქვენს, რომ ყველას მეტყველებაში ფაქტობრივად წინადადების თავში იწყებენ ხოლმე ყველა, ну, ყველა თუ არა უმეტესობა მაინც იწყებს ანუთი წინადადების დაწყებას. ანუ და მე რა გაგზავნე და საინტერესო ის არის, რომ როდესაც ვთქვათ, თუნდაც კითხვას დაუსვამ და რესპონდენტი ვთქვათ თქვენ შემთხვევაში, თუ ჟურნალისტი დაუსვამს კითხვას, ან ნებისმიერი ადამიანი, ну განსაკუთრებით სტუდენტები, სკოლის მოსწავლეები და ასე შემდეგ და მე ეტყობა, როგორც ჩანს, ეს ძალიან გადავიდა ყოველდღიურ მეტყველებაში, იწებენ პირდაპირ, აი რაღაცას კითხავ და ანუ ის მინდოდა მეთქვა, ანუ რა უნდა გკითხო და ასე შემდეგ. იგივე ესე იგიც, დიახ, და არადა ამას აქვს თავისი ფუნქცია. ჯერ წინ რაღაც უნდა ითქვას და შემდეგ ვთქვათ ეს ანუ რაღაცას თუ დავაზუსტებთ. მაგალითად, ეს ასე მინდა გავაკეთო, ანუ შევძლებ რომ ეს ასე განვახორციელო, ვთქვათ. ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა სწორია. დიახ. მაგრამ როდესაც აი ეს პირველი მაგალითი ვახსენე, რომ ანუ ის მინდა გითხრათ, ან კითხოს დაუსვამ და ანუ დავიწყებთ, ეს რა თქმა უნდა არასწორია და ჩვენს ღარიბ ლექსიკურ მარაგზე მიანიშნებს აუცილებლად. ზოგადად ისე რომ ვთქვათ, ამას უწოდებთ ხოლმე სამეცნიერო ლიტერატურაში არაერთ გზის არის მითითებული, რომ ამას უწოდებენ სარეველას სიტყვებს, პარაზიტ სიტყვებს. ხო, ზედმეტი რომ არის ნამდვილად. და ოღონდ აი ამ ფუნქციით როდესაც იყენებენ, თორე ისე რა თქმა უნდა წეგანაც აღნიშნოთ, რომ ამას თავისი დანიშნულება აქვს, რა თქმა უნდა. როდესაც კონტექსტთან შეიძლება არც კონდეს, ვთქვათ, აზრობრივი კავშირი. აი შეიძლება იგივე ვთქვათ სიტყვებზე ზოგადად, აი ძალიან ხშირად ვიყენებთ ხოლმე ამ სიტყვასაც. რა თქმა უნდა. ესეც არ არის საჭირო ამ შემთხვევაში და საჭიროების გარეშე, დიახ. საჭიროების გარეშე კი დაიწყებთ ხოლმე, თქვათ რომ დაიწყოთ ისე. ზოგადად, ზოგადად რაღაცა თუ მართლაც რაღაცა ზოგადი მნიშვნელობით გვინდა რომ თქვათ კი, მაგრამ აი როდესაც პაუზის ამოსავსებლად, სიტყვის მოსაძებნად დრო არ არის, თქვათ, ან ვერ მოიძია უცბად და აი ასეთ შემთხვევაში ვიყენებთ, რა თქმა უნდა, მაშინ არასწორია. ალბათ თქვენ გაგახსენებთ მოკლედ მოკლედ, დიახ. ასეც რომ დავიწყოთ, რატო წინ რამე ვთქვით და შევაჯამეთ ის, რომ ახლა უნდა თქვათ მოკლედ მინდა გითხრათ. აი ისა რა ქვია, ამასაც თუ დაგვიწყოთ. ესეც რა ქვია ხო საერთოდ? და რა მინდა გითხრა? დიახ. თქვათ, აი ამ ნიშნულობითაც, რასაკვირველია, ესეც ყველა აი პარაზიტი სიტყვებს აუბრობთ ალბათ, ხო? როგორც გარკვეულწილად ფამილიარულია ჩვენი საუბარი და ახობელს ვესაუბრებით, იქ შეიძლება ასეც არ გავფილტროთ ყველა ჩვენი სიტყვა, მაგრამ როდესაც ეთერში ზიხარ, თქვა, ჟურნალისტი ხარ ან პოლიტიკოსი ან პედაგოგი, იქ ალბათ მეტი დაკვირვება არის საჭირო. ეს თავისთავად, მაგრამ მე ასე მკვეთრად ვერ გამოვიჩინა. სიმართლე რომ გითხრათ, ანუ და ესე იგი იმდენად მოდებულია მართლაც და იმდენად აი კურს ცუდად ხდება უკვე ძალიან, იმიტომ რომ ნახეთ რა არის, აი ეს ესე იგი როდესაც აი ვთქვათ უჭირს ხოლმე მაგალითად ადამიანს საჭირო სიტყვის მოძებნა, უმს ამბობს დაკვირვები ხართ ხო ასეთ შემთხვევაში, აი თითქოს ეს არ უნდა თქვას, ეს შემავსებელი და ამბობს ანუს და ესე იგის.
ამიტომ ბუნებრივია, რომ ეს არც ერთ შემთხვევაში, არც ჩვეულებრივ მეტყველებაში და მითუმეტეს არც ოფიციალურ მეტყველებაში და საზოგადოებაში არც ერთ შემთხვევაში გასამართლებელი არ არის. თუ ამას ვამბობთ, ვამბობთ იმიტომ, რომ შესაბამისი ლექსიკური მარაგი არ გვაქვს. აი ეს არის პრობლემა. მაშინ იყენებს ადამიანი, როდესაც არ იცის როგორ დაიწყოს. და სხვათა შორის ამას წინათ სოციალურ ქსელებში ერთი ასეთი კარგი ხუმრობა იყო ამასთან დაკავშირებით გავრცელებული, რომ არა, ანუ ნახევარი საქართველო წინადადებას ვერ დაიწყებდაო. კი, ნამდვილად ასე არის. ახლა ჩვენ გვაქვს ეს პრობლემა. პირადად ჩემ თავზე ვამბობ, ხშირად სწორედ აი ამ არასაჭირო ანუ თვითონ პარაზიტს ვიყენებ ხოლმე საუბრისას, რაც არასწორია, ვიცი, მაგრამ არასწორია. როგორ შევთანხმდით სიტყვის დასაწყისში, წინ უკაცრავად წინადადების დასაწყისში არ შეიძლება იმისი. და ამას მახსენდება ხოლმე ცნობილი ჟურნალისტი ლერი კინგი, რომელსაც ასევე წიგნი აქვს გამოცემული და იქ საუბრობს ამაზე, რომ აი ეს პარაზიტი სიტყვები ზოგადად ანუ ესე იგი როგორ აფუჭებს მეტყველებას და როგორ აი ჟურნალისტის ესე იგი სახეს და მის მეტყველებას ძალიან აკნინებს. აკნინებს, აფუჭებს, აუბრალოებს და ჩვენს ლექსიკურ მარაგზე და ჩვენს მოდი ვთქვათ ასე განათლებასაც მეტყველებს, მეტყველებს, რა თქმა უნდა, რომ ჩვენი მეტყველება ხომ პირდაპირ პროპორციულად აისახება ჩვენს განვითარებულობაზე. მე საუბრობ ვთქვათ პროფესიული და ზოგადად ინტელექტუალური და ასე შემდეგ. გამოხატავს ჩვენს აზროვნებას. გამოხატავს ჩვენს აზროვნებას, კი ბატონო, სწორად ბრძანეთ, ამიტომ ეს პირდაპირ არის ამასთან. შემდეგ საკითხზე გადავიდეთ, რამდენიმე სიტყვაზე გვინდოდა ჩვენ აქცენტის გაკეთება და ერთი კიდევ მინდა თქვა, რაც ასევე ძალიან ხშირია, სიტყვა კრიმინალის არასწორად გამოყენება. ცალსახად ახლა რომ თქვა კრიმინალი, რა თქმა უნდა, სწორი ფორმაა, მაგრამ ჩვენ საქმე ის არის, რომ მისი განმარტება არის ასეთი სისხლის სამართლის დანაშაული. მაგრამ დამეთანხმებით, დიახ, აი თანამედროვე მეტყველებაში ის კრიმინალია, ასე ვთქვი. ის კრიმინალია. კი, აი მე რამდენიმე წინადადებაც მქონდა, და მაგრამ სწორად თქვა, ორი კრიმინალი დაიჭირეს, კრიმინალი გამოჩნდა და ასე შემდეგ. რამდენადაც უკვე ვთქვით, რომ ეს აღნიშნავს სისხლის სამართლის დანაშაულს, ამიტომ ამ ტიპის კონტექსში მისი გამოყენება არასწორია. აი ქვეყანაში კრიმინალმა მოიმატა. აი ეს სწორია, რა თქმა უნდა, ეს უნდა მეთქვა, თუმცა თუ ჩვენ გულისხმობთ ახლა თქვენ რაც ბრძანეთ, რომ ანუ სისხლის სამართლის დანაშაულმა და ზოგადად დანაშაულმა მოიმატა, რასაკვირველია, სწორად იტყვით, რომ მოიმატა, გახშირდა და ასე შემდეგ, მაგრამ თქვა, კრიმინალი კი არ დაიჭირეს, დამნაშავე დაიჭირეს. აი ასეთ შემთხვევაში უნდა თქვა, ქალაქში კრიმინალები მომრავდნენ. აი ასეთი წინადადება მქონდა სოციალურ ტელევიზიიდან ამოწერილი და ესეც რა თქმა უნდა სწორია. ქალაქში დამნაშავეები მომრავდნენ და არა კრიმინალი, არ კრიმინალები ასე ვთქვა. მაგრამ კრიმინალი გახშირდა, თუ ჩვენ წეგან როგორც აღნიშნეთ, ვამბობთ რომ ეს არის ზოგადად დანაშაული გახშირდა, რა თქმა უნდა მაშინ სწორი იქნება. აი ამ ფონზე ახლა რასაც გიხსნით, კრიმინალები ასე მრავლობიტში თუ იქნება რაიმე წინადადებაში სწორი ფორმა. იმიტომ რომ ის ხომ ადამიანს ამ შემთხვევაში კრიმინალი არ აღნიშნავს, ქმედებას, ხო? სისხლის სამართლის დანაშაულს. ამიტომ ესეც თავისთავად, რა თქმა უნდა, შეცდომა. ანუ ამ წინადადებაში, აი ხეთ სწორად თქვი, ნახეთ, ანუ ამ წინადადებაში, იმიტომ რომ წინ რაღაც თქვი და ახლა განვადე. შეგვიძლია ამ შემთხვევაში ანუ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გამოდის რომ ორმაგი ტიპის შეცდომა, ერთი რომ მრავლობიტში გამოიყენა მოქმედების აღნიშნელი და მეორე ის რომ ის თავისთავად შინ არსობრივად არის. და შემდეგი კიდევ მარხვაზე გვიდოდეს, მარხვაზე ვარა, ესე ვამბობთ ხოლმე და ეს ამაზე გვიდოდა აქცენტის გაკეთება, რამდენად სწორია. კი ბატონო, ნუ ძალიან ხშირად ყველა ამბობს გესმის კიდეც, ზეპირმეტყველებაშიც არის და ამავდროულად სხვათა შორის დავაკვირდით, რომ წერით მეტყველებაშიც არის, მარხვაზეა. რაც თავისთავად არასწორია, მისი სათანადო მართებული ფორმა გახლავთ მარხვას იცავს, ან თუ მოკლედ გვინდა ვთქვათ, მარხულობს. აი თვითონ კითხოთ რომ დავსვათ, რაზეა? მარხვაზეა რომ ვამბობთ, ხო? მართალია ენა ყოველთვის მიისწრაფვის ხოლმე ეკონომიურობისაგან და როგორც ჩანს, ალბათ ამიტომ არის ეს ფორმა გახშირებული და გამოყენებული, მაგრამ ენობრივი თვალსაზრისით ის არასწორია და თუ მართლაც მოკლედ გვინდა ვთქვათ, მარხულობ. მე მარხულობ, თქვენ მარხულობ. ან მარხოს ვინახავ, ხო? ან მარხოს ვინახავ. მე იმიტომ გამამახვილ ყურადღება შეიძლება იმიტომ არის მეთქი, რომ ორ სიტყვით არ უნდათ გამოყენება, მარხოს ვიცავ და ასე შემდეგ, მაგრამ სამარხო თუ სამარხვოა, ესეც არის. ვუთი, რა თქმა უნდა, რომ არის მარხვა. მარხვა და თანაც ვუბგერას წინ თანხმოვანი ახლავს და როდესაც ვუბგერას წინ თანხმოვანი აქვს წესის მიხედვით, ის ინარჩუნებს და ამიტომ სამარხვო
გვექნება სამარხვო ნამცხვარი და ასე შემდეგ. ძალიან სასიამოვნო. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საჭირო რუბრიკა არის და თავარია რომ დავიმახსოვროთ ეს ყველა რეკომენდაცია და მიდიდება. დიდი მადლობა შევახსენოთ მაყურებელს ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი თეა ბუჭულაძე საუბრობდა სტუდიაში. ვაგრძელებთ, უბრალოდ დასრულდა ჩვენი დღევანდელი გადაცემა და ერთი სამწუხარო ინფორმაცია გადაცემის დასასრულს. გარდაიცვალა მსოფლიოში აღიარებული პიანისტი ლექსო თორაძე, ვირტუოზი პიანისტი. მოგეხსენებათ, ბოლო ათწლეულების განმავლობაში ბატონი ლექსო მოღვაწეობდა ამერიკაში და ის ეწეოდა როგორც საშემსრულებლო, ასევე პედაგოგიურ მოღვაწეობას და მისი აღზრდილები მსოფლიოს სხვადასხვა სცენაზე დიდი წარმატებით გამოდიან. ჩვენ ტელევიზია ერთსულოვნების სახელით ვუსამძიმრებთ ბატონი ლექსოს გარდაცვალებას, მის ოჯახს, მის ოჯახის წევრებს, განსაკუთრებით შვილებს, ალექსანდრესა და დავითს და რა თქმა უნდა მის მსმენელს და სრულიად საქართველოს. მისი გარდაცვალება არის დიდი დანაკლისი არამხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ მსოფლიო მუსიკალური სამყაროსთვის. სამძიმარს უსამძიმრებთ მის ოჯახს და ახლობლებს. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ და იყავით ჩვენთან ერთად. გეგი ნემსიწვერიძე და მე ელისაბე დაბულაძე უძღვებოდით დღევანდელ გადაცემას. ნახვამდის. დიდი მადლობა ყველას მოსმენისთვის, ჩვენთან ერთად ყოფნისთვის. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ დღევანდელ დღეს და დაგემშვიდობთ.